BMG. დილა მშვიდობისა, ზუსტად 20 წლის წინ Google დაარსდა, ხო და გვაქვს იმაზე მეტი საფუძველი, რომ საქმიანად დავიწყოთ დღე. 2019 წლიდან, ვინც იცით, მხოლოდ თბილისში თეთრი ფერის ტაქსები იმოძრავებენ. თბილისობასთან დაკავშირებით კი თბილისის მერია კონკრეტულ ლოკაციაზე გარევაჭრობებს დაუშვებს. აზიის განვითარების ბანკი საქართველოში საინვესტიციო პორტფელის გაფართოებას გეგმავს. ADB-მ მათ შორის საქართველოს ეკონომიკის ზრდის პროგნოზი გაუზარდა მიმდინარე წელს. ხაჭაპურის ინდექსი ასევე გაზრდილია, ისევე როგორც ჩვენი ღიპები, ხო და აგვისტოში სტანდარტული იმერული ხაჭაპურის გამოცხობის საშუალო ფასმა 3 ლარი და 53 თეთრი შეადგინა. ეროვნული ბანკი, საქართველოს ეროვნული ბანკი მწვანე ბონდებზე იწყებს მუშაობას. ტექნიკური ინსპექტირების გაულელობის გამო დაჯარიმებულთა რაოდენობა დღითიდღე იზრდება. აი ეკონომიკის სამინისტროს საწარმოთა დასაქმების პოლიტიკის კვლევის ჩატარებასაც გეგმავს. საკმაოდ საინტერესოა. დავალოდოთ შედეგებს. დილა მშვიდობის ყველას კიდევ ერთხელ სალამი დედაქალაქიდან, რომელიც სულ მალე გადათეთრდება. ზამთარი კი მოდის, მაგრამ მიზეზი უხთოვლიანობაზე ნაადრევი პროგნოზი არ არის. კახა კალაძემ გუშინ მთავრობის ხდომაზე გადაწყვეტილება გაგვაცნო თბილისში 2019 წლის 1 ოქტომბრიდან მხოლოდ თეთრი ფერის ტაქსები იმოძრავებენ. თბილისის მერიის ტაქსების ახალი რეგულაციების მიხედვით 2018 წლის 1 ოქტომბრამდე ლიცენზირება ყველა ტაქსმა უნდა გაიაროს. შიდაწვის ძრავიანი ავტომობილისთვის ერთწლიანი ლიცენზიის ფასი 100 ლარია. 2019 წლის 1 ოქტომბრამდე ტაქსის ყველა მძღოლმა თავისი ავტომობილი თეთრად უნდა შეღებოს. ხარჯი ამ შემთხვევაში 1300 ლარია. 2019 წლის 1 იანვრიდან სავალდებულო იქნება ავტომობილის ტექდათვალიერებაც, რომლის ფასიც 60 ლარამდეა. ახალი რეგულაციების დასაკმაყოფილებელი საშუალო ხარჯი 1460 ლარია. მძღოლი მერიისგან ტაქსის მანათობელს კი საჩუქრად მიიღებს. თუ თქვენი მანქანა 2019 წლის 1 ოქტომბრამდე არ გათეთრდების, მაშინ კუთვნილ ავტომობილს მხოლოდ პირადი მიზნებისთვის თუ გამოიყენებთ. ტაქსით მომსახურების სფეროში დასაქმებულთათვის შეზღუდვები ამით არ სრულდება. 1 წლის შემდეგ სამკარიანი და მარჯვენასაჭიანი ავტომობილების მფლობელები ტაქსის ლიცენზიას ვეღარ მიიღებენ და ვერც შესაბამის მომსახურებას გაწევენ. დედაქალაქის მთავრობას კრიტერიუმებთან დაკავშირებით თავისი არგუმენტები აქვს. ფერი, ხო, რა ვიცი, ხო, ფერზე რა გითხრათ? ფერი რის მიხედვით გადაწყდა, ეს ჯამში რთული კითხვაა. ხო და ჩვენ თანამოქალაქეებს მხოლოდ ავდექით და გადაწყვეტილება შევაფასებინეთ და მოусმინოთ მათ. არ მომწონს ეგეთი რაღაცები რა, თეთრი რა. რატომ არ მომწონს? არ მევასება თეთრი ფერი. რაშკას ვიყიდი და შევღება. არ ვეთანხმები, რა თქმა უნდა, რატო ზედმეტ ხარჯებში გვაგდებენ კიდე. როგორ უნდა გადავკრას ახლა მე თეთრად. ზე გამოდის რომ უმუშევარი უნდა ვიყო. გადაღება ახალი ყიდვა ჯობია. ვიზედაც გაჭირვებაა და რა უნდა ქნას ამ ხალხმა? როგორ გადაუღებო? მალიარები იშოვიან ფულს. ანუ ახლა მეს მანქანა და გადაუღებო? უნდა დამიჟეს 1500 ლარი. ცუდია, არ ვეთანხმები ყველა თეთრი ფერი როგორ გადაუღრას მანქანას ხარჯებზეა დამოკიდებული. ერთი ზუსტად ვიცი გემოვნებაზე რომ არ დაობენ ამ სფეროში დასაქმებულთათვის და მათ კითხვებზე პასუხი ზოგადად არ არის, მეც მიჭირს, არ ვიცი ხა რა პასუხი უნდა იყოს, რატო თეთრი ფერი, ისეთი კითხვაა და გუშინ მიდრე
ამ კითხვებზე პასუხი იქნებოდა. დანარჩენს რაც შეეხება, არ ვიცი, ხა უსაფრთხოების ზომები და სტანდარტები კი ის მიზეზია, რის გამოც თბილისის ქუჩებში ტაქსის მომსახურებით დაკავებული მოქალაქეები ერთგვარ რეგულაციებში ექცევიან. ხო და მოდი ერთი გავარკვიოთ, რას ფიქრობენ ისინი უკვე არაფერთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად რეგულაციებზე. რას ფიქრობდა, არასწორია. მაშინ შემოეყვანათ მარჯვენარულიანი ტაქსები. არასწორია. მე პროფესიონალი მძღოლი ვარ. მარჯვენარულიანი კი არა, თუ გინდა უკან ქონდეს რული, მაინც ვიმოძრაე. ძალიან ჩვენ ჯანმრთელობაზე ფიქრობენ? სხვა მანქანას ვიყიდ. რა მნიშვნელობა გვინც ტარება არ იცის, ვერც ის იატარებს და ვერც ის. რა ვიცი, ან შევცვლით მანქანას, ან ამას მოვიფიქრებთ, ნახოთ რა იქნება წინ. პირველ რიგში ჯერ შემოყვანა უნდა აკრძალონ მაშინ, როცა მოძრაობაც კრძალავენ და მერე სხვადასხვა. ეხა იცით რა არის მთავარი ხალხო? ეხა მთავარია ამერიკაში, კორეაში, იაპონიაში, აი საიდანაც კი ეზიდებიან ამ მანქანებს, იქ არ გაიგონ კახაკალაძის გადაწყვეტილება ამ თეთრ ფერთან დაკავშირებით. თორე მერე ნახეთ თქვენ თეთრ მანქანებზე და ავტომობილებზე გადამზიდავების ან გამყიდველების აი იმ ქვეყნებში ფასი. უთუს ბირს დაუსვავენ ქართულ ძღოლებს და იქნება ერთი ამბავი. ამიტომ ჩავიკეტოთ პატახანი ესეთი წელიწადი საქართველოს სივრცეში დღევანდელი ინტერნეტის პირობებში და გამოჩნდება ყველაფერი. ფაქტია, რომ თეთრ ფერს და თეთრი ფერის ავტომობილებს სერიოზული გაქანება მიეცემა და ხოთში იქნება რომ იტყვიან. კაი, ანუკა ჯოხაძის ამას მცირე ვოქსპოპი, რა თქმა უნდა, არც სოციოლოგიური გამოკითხვაა და არც კვლევა, რომელიც მთავრობის გადაწყვეტილების ეკონომიკურ გათვლებს რაიმე დონეზე შემოგთავაზებს. ტაქსი რო ეხა ტექნიკურად გამართული უნდა იყოს და უსაფრთხო გადაადგილების ელემენტარული სტანდარტები უნდა ჰქონდეს, ამაზე აღარ ვაპირებ უცელ მონოლოგს. დანარჩენს ამ თემაზე კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, მათ შორის იმაზე, რა ბედიელით ტექნოლოგიურ კომპანიებს ისეთებს, თუნდაც როგორც ტაქსიფაია, რომლის აპლიკაციით სარგებლობის შესაძლებლობა არა მხოლოდ ტაქსის მძღოლებს აქვს და რომლის გამოყენებაც მგზავრობისთვისაც ტაქსის მომსახურებას კი არ ითხოვ, არამედ უბრალოდ უკავშირდები ადამიანს, რომელიც ერთი ადგილიდან მეორეზე დანიშნულების ადგილამდე საკმაოდ კომფორტულად, უსაფრთხოდ მიგიყვანს. მოკლედ, დაინტერესებულმა მაყურებლებმა და შესაბამისმა პროფილურმა დასაქმებულებმა ფადარიგი დაიჭირეთ და 2019 წლის 1 ოქტომბრისთვის მოემზადეთ, რომ მე ცეცხლის აღება არ დაგჭირდეთ. იქაც შეიძლება პრობლემების წინაშე აღმოჩნდეთ. გახსოვთ ალბათ ეროვნულმა ბანკმა ახალი ცვლილებები სულ ახლახანს კიდევ დაგვიანოსა. ამ თემასაც ბევრჯერ მიუბრუნდებით და ამჯერად ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილის შეფასება უნდა გაგაცნოთ. ხორციელი ლაშა პაპაშვილის შეფასებას უახლოეს მომავალში, ალბათ შემდეგ კვირაში გაგაცნობთ. მანამდე კი ის შეფასებები, რაც ლაშამ GBC-სთან გააკეთა, დაკრედიტების გამკაცრებასთან დაკავშირებით, ყოფილი ბანკირისთვის, ანუ ლაშა პაპაშვილისთვის სრულიად გაურკვეველია, რატო ამკაცრებს ეროვნული ბანკი თავისი რეგულაციებით ბიზნესის დაკრედიტებას. ქვეყანაში, რომელიც ვციტირებ პაპაშვილს, განვითარებადი ქვეყანაა, ამიტომ როგორც პატარა ბავშვს სჭირდება საჭმელი ზრდისთვის, ისე ჩვენს ბიზნესს სჭირდება ფული განვითარებისთვის, თორემ ორთავე დარჩება იმ ზომაზე, რაც იყო. აღნიშნავს ბიზნესმენი. აქვე პაპაშვილი ამბობს, რომ ბიზნესი კორპორატიული დაკრედიტების გამარტივებას ითხოვდა და ამის მოსვლად კიდევ უფრო გამკაცრება ხდება. ეს პრობლემებს შეუქმნის უფრო მეტწილად შედარებით კონსტრუირებულ, ანუ ეგრეთ წოდებულ დიდ ბიზნესებს და მოდი კიდევ ერთი ამონარიდი ლაშა პაპაშვილის განცხადებიდან, სწორედ ამიტომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა უნდა შეცვალოს თავისი არასწორი მიდგომა. და იგი აღნიშნავს, რომ ეს საშიშია ეკონომიკისთვის, მივიღებთ იმას, რომ გაჩერდება ბიზნეს აქტივობა. არ მესმის, რატომ აკეთებს ამას ეროვნული ბანკი, თუნდაც ისაა გაურკვეველი ჩემთვის, რატომ იყიდა ბოლო ორ კვირაში სებმა $, ისთვის ინახავს ის $, მათ აქვს ვალდებულება გვითხრან მიზეზები, აღნიშნავს ბიზნესმენი. პაპაშვილის თქმით, ბიზნესი გაურკვევლობაშია ისევე როგორც კომერციული ბანკები. და აქვე მოყავს მაგალითი ბაზარზე არსებული ორი მსხვილი კომერციული ბანკისა, რომელსაც უნდათ ბიზნესის დაკრედიტება და ვერ აკრედიტებენ. ესეც ლაშა პაპაშვილი აცხადებს და ეკონომიკის ზრდის შენელებასაც ელის, ამბობს, რომ ასეთ პირობებში ვერც მაღალ ეკონომიკურ ზრდას მივიღებთ. მე მაქვს ცალსახად არგუმენტი, რატო უნდა ყიდულობდეს და ავსებდეს
დაახორციელებდეს სავალუტო ინტერვენციებს ეროვნული ბანკი, რატომ უნდა იზრდებოდეს სავალუტო რეზერვები საქართველოსი. ამაზე კიდევ ერთხელ ამბობ ბატონ ლაშა პაპაშვილთან საუბრისას, თუმცა თემა, რომელსაც იგი ამ დამატებით რეგულაციებთან ახსენებს, ცალსახად მნიშვნელოვანია და კრიტიკას საფუძველზე მეტი აქვს. გარდა ამ გადაწყვეტილების კრიტიკისა, რაშიც რთულია, როგორც აღნიშნე, არ დაეთანხმო ბიზნესმენს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პირველ ვიცე-პრეზიდენტს ეს ლაშა პაპაშვილის კიდევ ერთი სტატუსია, იგი არ წყვეტს ბიზნეს აქტივობას, პირიქით, პაპაშვილი აბასთუმანში სასტუმროს მშენებლობის განახლებაზე აცხადებს, მისი თქმით, მასშტაბური რეაბილიტაციის პარალელურად გაკეთდა სასტუმროდან მისასვლელი გზა, რაც პრობლემას ქმნიდა მშენებლობისთვის. იყო ასევე სხვა მცირე პრობლემები, თუმცა ეხლა მშენებლობა განახლებულია და ტერიტორია, სადაც სასტუმრო შენდება, აღობილი ჰქვია. აღობილი. თუმცა ჯერ კვლავ არ არის გადაწყვეტილი რა დაერქმევა სასტუმროს, თუმცა აი სახელი აღობილი დარჩება. სასტუმროს მშენებლობა ჯერ კიდევ 2016 წლის გაზაფხულზე უნდა დაწყებულიყო, რათა წელს შესულიყო ექსპლუატაციაში, მაგრამ მშენებლობა დაგეგმილ ვადებში ვერ დაიწყო და პროექტის ბიუჯეტი უხეშად დაახლოებით 26 მილიონი დოლარია. მაგრამ მოდი დავუბრუნდეთ გადაწყვეტილებას, რომელიც 1 ნოემბრიდან უნდა შევიდეს ძალაში და გადავხედოთ, რატომ მიაყენებს ეს გადაწყვეტილება სერიოზულ და შესაძლო გამოუსწორებელ დარტყმას საქართველოს ეკონომიკას. ახალი წესი ნიშნავს, რომ თუ თქვენი ხელფასია 500 ლარი, წარმოვიდგინოთ, 500 ლარია თქვენი ხელფასი. თქვენ ვერ შეძლებთ ერთი წლით აიღოთ 1500 ლარიანი სესხი, რადგან ამ შემთხვევაში ყოველთვიური სასესხო ტვირთი 100 ლარს, ანუ ყოველთვიური ხელფასის 20%-ს აღემატება და დაუშვათ, რომ ისევ 500 ლარია თქვენი შემოსავალი, რაც ბევრს აქვს საქართველოში და გადაწყვიტეთ აიღოთ ერთწლიანი საგანმანათლებლო სესხი, ვთქვათ 1200 ლარის ოდენობით, ვთქვათ ტელეფონის შესაძენად. არ მტვერს ასრუტის, რა ვიცი. ამ ერთი წლის განმავლობაში თუ თქვენი გაუთვალისწინებელი ხარჯი ამ ფორს-მაჟორული ვითარება დაგიდგათ, ახალი სესხის აღებას ვერ შეძლებთ. რადგან ოფიციალურ საკრედიტო დაწესებულებას არ ექნება უფლება თქვენ დამატებით სესხი გამოგიღოთ. არის კიდევ ერთი, რომ 2018 წლის 1 ნოემბრიდან ძალაში შედის კიდევ ერთი ცვლილება, რომელიც იპოთეკის გაცემას წესს ეხება და თუ თქვენი საცხოვრებელი სახლის იპოთეკით დატვირთ აქ სურთ და ამ ერთადერთი უძრავი ქონების გარდა არ ფლობთ სხვა საცხოვრებელს, ბანკს ეკრძალება თქვენი გადახდისუნარიანობის დეტალური შეფასების გარეშე დაგიმტკიცოთ სესხი. მოკლედ საკითხი ძალიან რთულია, BMG მუშაობს სერიოზულადაც ამ თემაზე. ცხადია, ძალიან ბევრი ეთერი და ანალიტიკაც დაეთმობა კიდევ მის განხილვებს. ხო და ვიდრე კიდევ თბილისურ ამბებს დავუბრუნდებით, აუდიტის სამსახურის კიდევ ერთი ანგარიშიდან მინდა ამონარიდები გაგაცნოთ. ამჯერად ირაკლი მექვაბიშვილის უწყებამ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესახებ ჩატარებული მოკვლევის ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც აღნიშნულია, რომ 2004 წლებში სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ კრედიტების სახით გაცემული 18 მილიონი 700.000 ლარის ამოღების შანსი არის ძალიან მცირე. ანუ ამ დავალიანებიდან 11 მილიონი 400.000 ლარი სახელმწიფოს კუთვნილ კომპანია შპს საქართველოს მელიორაციაზე მოდის, დანარჩენი კი კერძო კომპანიებზე გაცემული სესხებია. შპს მარცვალი, შპს ბეგი კომპანია, შპს ღვარები, მათ ჯამში 4 მილიონზე მეტი მიიღეს. ეს ფული 2006 წელს ამერიკის მხრიდან საქართველოსთვის უსასყიდლოდ გადმოცემული სასურსათო ხორბლის რეალიზაციიდან ამონაგები 6.5 მილიონი ლარი გაიცა, სესხი კი მთავრობის დადგენილებით მეთესლეობის განვითარებას უნდა მოხმარებოდა. კომპანიებმა ფულის დაბრუნება ვერ შეძლეს. გარდა ამისა, დასაბრუნებელია 2004 წელს სერვის ცენტრების გასახსნელად 4 კომპანიაზე, კომპანია ერედზე, ფიზიკური პირი ზვიად კობერიძეზე, შპს აგორვა 2003-ზე და სოფელტექ სერვისზე გაცემული სესხები, ასეთ ჯამში 200.000 ლარს აღემატება, თორსტები 204.000 ლარია და ეს ფული სამინისტროს ფინანსურ ანგარიშებში დებიტორულ დავალიანებად უფიქსირდება. და როგორც აუდიტის სამსახურის დასკვნაშია საუბარი, ფულის ამოღების მიზნით სასამართლო განჩინების საფუძველზე საახსრულებო წარმოებას ახორციელებს. მიუხედავად რთული და ეს უიმედო დასკვნებია, BMG აპირებს დეტალურად მიყვეს
და მოიკითხოს ჩვენი თანხების ბედი, მათ შორის რამდენად რეალისტურია საახსრულებლო პროცედურების შედეგად ამ თანხების ამოღება, კომპენსირება. და თუ არარეალისტურია, რისი საფუძვლიანია ჭვიცმართმე, რას გეგმავს სახელმწიფო, მაშინ როცა საქმე ეხება საქართველოს მოქალაქეების განიავებულ თითქმის 19 მილიონ ლარს. 19 მილიონ ლარს. ჩემი აზრით მოსაკითხი ამ გადაწყვეტილების მიმღებით იმ ბენეფიციარებთან ერთად, რომლებიც არიან BMG-ს ამ ინფორმაციაში წარმოდგენილი. საინტერესოა სახელმწიფოს პოზიცია კიდევ რამდენ მილიონ ლარს შეელევა მეთესლეობის პროგრამით გაცემულ თანხებზე და როგორც BMG-ს სოფლის მეურნეობის სამინისტროდან აცნობეს, აღნიშნული თანხებიდან 2018 წელსაც არაფერი დაბრუნებულა ბიუჯეტში. ჩვენ მივყვებით ამ თემას. გადასახადის გადამხდელთა თანხები და მათზე ზრუნვა ჩვენი უმთავრესი თემა, ამისთვისაც არის შექმნილი BMG. სტარტისთვის მხოლოდ ვალებზე საფიქრალი რომ არ დაგიტოვოთ, თბილისის კიდევ ერთი უბნის, კიდევ ერთი აღიარებით ვიამაყოთ. ჯერ იყო და პლეხანოვი Forbes-მა თბილისის საუკეთესო უბნად გამოაცხადა და ახლა გზა სოლოლაკამდეც მივიდა. ამას ნინი ლონგურაშვილი აბა როგორ გამოაკლდებოდა ეხლა და მოდი ისი მომზადებული სიუჟეტით დავთქვით. სოლოლაკს, რომელიც თბილისის ძველ უბნებს შორის ერთ-ერთია, ადრე გარეთ უბანს ეძახდნენ. ამას თავის ახსნა აქვს. დედაქალაქის გული დღევანდელი მეიდნის ტერიტორია იყო. სოლოლაკის განაშენიანება მე-19 საუკუნეში მოხდა. ამ დროს გაშენდა გოლოვინის პროსპექტი, ანუ რუსთაველის გამზირი და ყველა პარალელური ქუჩა, რომლებიც სოლოლაკს აერთიანებს. ევროპული და თბილისური არქიტექტურის ერთიან კომპლექსში დღემდე ბევრ შენობას და თითქმის ყველა კარს თავისი ისტორია აქვს. საუკუნეების წინ სოლოლაკის მთაწმინდის და ვერისუბნის მცხოვრებთა ეკონომიკური თუ სოციალური სტატუსის გავლენებს სადარბაზოები გვიყვებიან. ასათიანის ქუჩაზე ტედჯონასისთვის სახლის შეძენაც ძველმა ტრადიციებმა განაპირობა. გამარჯობა მოგწანდით. Nice to see you. კარგად თქვენ, მადლობთ. სოლოლაკში ცხოვრობთ 10 წელი და ადრე ცხოვრობდი აბანოთუბანში. რატომ გადაწყვეტეთ სოლოლაკში, რომ დაგედოთ ბინა? მე დიდი ხნისინ 90 წლებში გავიგე, რა საინტერესო უბანია. ლერმონტოვის მოედანი, ლერმონტოვის ბაღი, გუდიაშვილის ბარი, ძალამაზი ძველი შენობები. ვიპოვეთ ბინა ამ უბანში და რემონტი გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, მერის ისტორიულ და კულტურის სამინისტროს ნებართვით, იმიტომ რომ ეს შენობა არის ძეგლია. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ამერიკა საუბრობს სოლოლაკზე, მის არქიტექტურაზე, სიძველეზე და მომსახურებაზე. ეზო ტაიმაუთის გურმანი ჟურნალისტისთვის საუკეთესო მასპინძელი აღმოჩნდა. ეს არის ერთ-ერთი უძველესი უბანი თბილისის, არის ძალიან ლამაზი არქიტექტურით, განსაკუთრებული არქიტექტურით და რა თქმა უნდა ამან შეუწყო ხელი იმას, რომ ამ ჩამონათვალში მოხდა. ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა აქ მუშაობა, რადგან ყოველ წელს ვხედავთ როგორ მატულობს ტურისტების ნაკადი. ალბათ გაინტერესებთ რატომ მოგეყევით სოლოლაკის შესახებ, იმიტომ რომ ეს უბანი მსოფლიოს იმ 50 მიმზიდველ უბანს შორის მოხდა, რომელიც ამერიკულმა გამოცემამ გამოაქვეყნა. თბილისი კი აი ამ ქვეყნებს შორის 26 ადგილს იკავებს. აბა შეუბერეთ, კატალიზატორის გარეშე ავტომანქანამ შესაძლოა ტექდათვალიერება ვერ გაიაროს, ამიტომ სოლოლაკს კი არა ვერაფერსაც ვერ ნახავს, ხო და ტექნიკური ინსპექტირების გაუვლელობის გამო დაჯარიმებულთა რაოდენობა შესაბამისად იზრდება და მერე როგორ. ამხანაგებო სწორდით სმენა, ვინც თურქმენეთში აპირებდით გადასახლებას, ასეთი ამბავია. თურქმენეთის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან ქვეყანაში ელექტროენერგია, ბუნებრივი აირი, სასმელი წყალი და სუფრის მარილი ფასიანი გახდება.
ინფორმაციას ამის შესახებ ქვეყნის ნაციონალური ტელევიზია ავრცელებს. თურქმენეთის ეკონომიკაში თავისუფალი საბაზრო ურთიერთობების განვითარებისა და ფასების რეგულირების მიზნით 2019 წლის 1 იანვრიდან მოსახლეობას შეუწყდება ელექტროენერგია უფასო ბუნებრივი გაზი, სასმელი წყალი და სუფრის მარილი. ეს არის ნათქვამი თურქმენეთის პრეზიდენტის გურბანგულ ბერდიმუხამედოვის განცხადებაში. სახალხო საბჭოს ხდომაზე, სადაც შესაბამისი დადგენილება მიიღეს, პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ თურქმენეთში ოჯახების შემოსავალი გაზრდილია და ყველა ოჯახს შეექმნა საბჭოს მოპოვების ფართო შესაძლებლობები. სწორედ ამიტომ მთავრობა მათი ფასიანი კომუნალური მომსახურებითა და სუფრის მარილით უზრუნველყოფს, ხო და დოკუმენტშიც წერია, ქვეყნის მდგრადად და სისტემურ ეკონომიკურ განვითარებას შეუწყობს ხელს ეს გადაწყვეტილება, მოსახლეობის ნაწილი გადაწყვეტილებით მაინც უკმაყოფილოა. რა არის მაინც ეს უფასოზე შეჩვევა რა. ანა ლაპიაშვილის დროა. უერთდება იგი და კარგა ხანს არის უკვე შემოერთებული საქმიანი დილის ეთერს. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. თურქმენეთზე გაქვს რაიმე ინფორმაცია თუ აგზავნებთ ტრადიციულ თვალიერებებზე? არც თურქმენეთზე, გიორგი, და ვერც იმას გეტყვით, რომ ჩვენთან პირიქით რამე უფასო ხდება, ყველაფერი ჩვეულ სტილში არის, თუმცა სიახლეები მაინც ბევრი და ძალიან საინტერესოები გვაქვს, ამიტომ ბიზნეს სიახლეების პირველ რიგში სულ რამდენიმე წამში ვარ. წარმატებული ეთერი. კატალიზატორის გარეშე ავტომანქანამ შესაძლოა ტექდათვალიერება ვერ გაიაროს. პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე თბილისში ჰაერის დაბინძურების ერთ-ერთ მთავარ გამოუწვეულ პრობლემად გაუმართავ ავტოპარკს ასახელებს და როგორც კახაკუჭავა მედიასთან აღნიშნავს, სწორედ აქედან გამომდინარე შესაძლოა გამკაცრდეს ტექდათვალიერების მოთხოვნები, მათ შორის სავალდებულო გახდეს ეგრეთ წოდებული კატალიზატორი. არის შემთხვევები, როდესაც ეგრეთ წოდებულ კატალიზატორებს იყენებენ ტექდათვალიერების წინ, შემდეგ კი ისევ ხსნიან, ანუ მარტივად რომ თქვა ერთმანეთს ათხოვებენ მანქანის მძღოლები ხოლმე კატალიზატორებს. კატალიზატორების არსებობა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გამონაბოლქვი შემცირდეს ან საერთოდ არ იყოს. ამ საკითხს გავივლით ექსპერტებთან, ამბობს დეპუტატი. ტექნიკური ინსპექტორების გაუვლელობის გამო დაჯარიმებულთა რაოდენობა იზრდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2018 წლის ივლისის თვეში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის გამო გამოვლენილი სამართალ დარღვევების რაოდენობის სტატისტიკას აქვეყნებს და მაშინ აჩვენებია, რომ იანვრიდან მოყოლებული ივლისის ჩათვლით ჯამში შინაგან საქმეთა სამინისტრომ 4656 პირი დააჯარიმა. ივლისში პერიოდული ტექნიკური ინსპექტორების გაუვლელობის 1660 შემთხვევა დაფიქსირდა. მაშინ როცა საპატრულო პოლიცია ივნისში მხოლოდ 309 საჯარიმო აქტი გამოწერა. კონკურენციის სააგენტომ კი ტექ ინსპექტორების თაობაზე მოკვლევა დაიწყო. საჩივარი ეხება ავტოსატრანსპორტო საშუალებათა პერიოდული ტექნიკური ინსპექტორების სფეროში არსებულ საკითხებს. ინსპექტორება ქვეყანაში ეტაპობრივად ხდება. სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტორება კი 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა და ის დიდი მოცულობის ძრავის მქონე ავტომობილებს შეეხოთ. ინსპექტორება საქართველოს მთელი ავტოპარკი მომდევნო 2 წლის განმავლობაში 2019 წლის ბოლომდე გაივლის. თბილისში რამდენიმე დღით 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის კორპორაციის ოპერაციების აღმასრულებელმა დირექტორმა სტუმრობისას BMG-თან საქართველოს კერძო და საჯარო სექტორში და ფონდის თანამშრომლობის ეტაპები შეაჯამა და ისაუბრა ასევე მიმდინარე და სამომავლო პროექტებზე. მოვისმინოთ, რას გეგმავენ ფონდში. For having me, Helen. 1000 წლეულის გამოწვევის ფონდი ამერიკის შეერთებული შტატების სამთავრობო სააგენტოა, რომელიც განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობაზე, სიღარიბის შემცირებასა და პერსპექტივების ზრდაზეა ორიენტირებული. საქართველოში 14 წელია რაც მუშაობთ, ხოლო ბოლო 4 წელია ქვეყანაში 190 მილიონი დოლარის პროგრამას ვახორციელებთ. უმეტესწილად ეს თანხა საქართველოში საგანმანათლებლო სექტორის გაუმჯობესებას მოხმარდება. უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ფინანსური მხარდაჭერის ფარგლებში საქართველოს ხელისუფლებაც სწორ გზაზე დგას და სწორი პოლიტიკის შემუშავება უფრო ეფექტიანია ჩვენი ერთობლივი მუშაობაც.
1000 წლეულის გამოწვევის ფონდის კორპორაციის ოპერაციების აღმასრულებელი დირექტორის განმარტებით ფონდი ძირითად აქცენტს ისეთ პროექტებში ინვესტირებაზე გააკეთებს, რომლებიც მისი აზრით კერძო სექტორის ინვესტიციებს და ეკონომიკურ ზრდას უზრუნველყოფს. ჯონათან ნეში აღნიშნავს, რომ ჯერ კიდევ დასაწყისში, მაშინ როდესაც საქართველოს მთავრობასთან ერთად ორგანიზაცია პროექტების კონცეფციაზე მუშაობას იწყებდა, ისინი ძალიან სკრუპულოზურად აკვირდებოდნენ თუ რა უნდოდა და რა სჭირდებოდა კერძო სექტორს, იმისთვის რომ საქართველოში სამუშაო ადგილები გაზრდილიყო და ბიზნეს გარემო გაუმჯობესებულიყო. ჩვენ ხშირად გვესმის არაერთი ბიზნესისგან, რომ ის რაც მათ ყველაზე მეტად სჭირდებათ, ეს არის კვალიფიციური კადრები. სწორედ ამიტომ მიმდინარე პროგრამის ფარგლებში მიზნა დავისახეთ გავაუმჯობესოთ ზოგადი განათლების სისტემა და ხელმისაწვდომი გავხადოთ სტუდენტებისთვის ტექნიკურ შესაძლებლობებზე წვდომა. აგრეთვე ჩვენი ძირითადი მიზანია ინჟინერიისა და საბუნებისმეტყველო პროგრამის განვითარება საქართველოში. ჩვენ ვმუშაობთ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად იმაზე, რომ შევიმუშაოთ ისეთი პროექტები, რომლებიც შეამცირებენ სიღარიბეს ამ ქვეყნებში და უზრუნველყოფენ ეკონომიკურ ზრდას. სწორედ ასეთი პროექტების ერთობლიობას ჩვენ ვუწოდეთ კომპაქტი, ანუ ამ შემთხვევაში ეს არის შეთანხმება ამერიკისა და საქართველოს ხელისუფლებას შორის. 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის ყველა პროექტს საქართველოში კონკრეტული მენეჯმენტი ახორციელებს. ანუ საქართველოში არის ქართველების გარკვეული ჯგუფი, რომელიც პასუხისმგებელია ამ პროექტების შემუშავებასა და მათ განხორციელებაზე. დღეს ტურიზმის საერთაშორისო დღეა. გუშინ კი ეკონომიკის სამინისტროს და ტურიზმის ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლებთან შეხვედრა შედგა, რომელსაც ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ირმა ქავთარაძე და ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილეებიც ესწრებოდნენ. ამ შეხვედრაზე როგორც ტურიზმში არსებულ გამოწვევებზე, ისე მიღწევებზე იყო საუბარი. ეს არის დამსახურება მთელი იმ ღონისძიებებისა, რომლებიც წლების განმავლობაში ტარდება, როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ, ასევე მთელი მთავრობის ძალისხმევის შედეგი გახლავთ. ეს გახლავთ აგრეთვე ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგი ტუროპერატორების, ამ სფეროში დასაქმებული კომპანიების, ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც ამ კუთხით საქმიანობენ, ეს მოიტანს კიდევ უფრო მეტ სამუშაო ადგილს, ეს მოიტანს მეტ შემოსავალს ჩვენი ქვეყნისათვის. მაშინ, როდესაც სტატისტიკა ესეთი მზარდია საერთაშორისო ვიზიტების და დღითიდღე იზრდება დაინტერესება ჩვენი ქვეყნით როგორც მნიშვნელოვანი ტურისტული მიმართულების, თავარ გამოწვევად რჩება მაინც მოსახურების ხარისხი ქვეყანაში, იმდენად, რამდენადაც ვიზიტები იყოს განმეორებადი, ერთი და მეორე უფრო ბევრი ვიზიტორი მოვიზიტოთ. და ასევე გამოწვევა, რაც შეიძლება მრავალფეროვანი ტურისტული პროდუქტის შექმნა. ამ გამოწვევების დასაძლევად რიგი საკითხებია, რომელზეც ჩვენ აქტიურად მუშაობთ და ასევე კონსულტაციებს გავდივართ კერძო სექტორთან. 5 და 6 ოქტომბერს კი ბათუმში სოფლის ტურიზმის ფესტივალი განდაგანა გაიმართება. ორი დღით აჭარული სოფლები თავისი ტრადიციებით და დამახასიათებელი თავისებურებებით ევროპის მოედანზე მოიყრიან თავს, რაც სტუმრებს მისცემს საშუალებას, რომ აჭარულ სოფლებში ქალაქიდან გაუსვლელად იმოგზაურონ. წარმოდგენილი იქნება და მონაწილეობას მიიღებენ ღონისძიებაში მაღალმთიანი აჭარის სხვადასხვა ტიპის მეწარმეები, რომლებიც შეეცდებიან მაქსიმალურად მოახდინონ აჭარული სოფლის პოპულარიზაცია, იმ ტრადიციების წარმოჩენა, ფოლკლორის, სამზარეულოს სახით, ასევე ჩვენ გვექნება საშუალება და მივიღოთ მონაწილეობა ძალიან ბევრ საინტერესო აქტივობაში და რა თქმა უნდა მოусმინოთ უნიკალურ ფოლკლორს, რომელიც მთებშია შემორჩენილი. პროექტი გემოვანი, რომელიც ქართული გენეტიკის სურსათის აღდგენას ისახავს მიზნად, სოფლად აგროტურიზმის განვითარებით დაკავდა და როგორც BMG-თან პროექტის ხელმძღვანელი, კომპანია გემოვანის დამფუძნებელი ამბობს, გემოვანის ნიშნის ქვეშ ამჟამად უკვე 4 სოფელია გაერთიანებული: ლახუშტი, მთისპირი, ნაღვარევი და გომის მთა. სწორედ ის აღნიშნავს, რომ გემოვანის ფარგლებში ამ სოფლებს უცხოეთიდან 200-ზე მეტი სტუმარი უკვე ეწვია, იტალიიდან, საფრანგეთიდან, გერმანიიდან და ასე შემდეგ, თუმცა ამ ლოკაციებით ქართველი ტურისტებიც ინტერესდებიან. ახლო მომავალში კი გემოვანი სოფლების რიცხვის გაზრდას და შესაბამისად პროექტის გაფართოებას აანონსებს. აი ეს ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილის შემდეგ დრო არის რომ სავალუტო მიმოხილვა მოვისმინოთ და მას გიორგი წარმოგვიდგენს.
26 სექტემბრის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი იდეაში დოლარი ლარის ხილი კვლავ 2.61 თეთრია, ევროს შესაძენად 3 ლარი და 7 თეთრი დაგჭირდებათ, ლირა 42 თეთრი ღირს, ფუნტ სტერლინგი 3.54 თეთრია. აზიის განვითარების ბანკმა მიმდინარე წლისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა 4.5%-ის ნაცვლად 2018 წელს ADB საქართველოს ეკონომიკის 4.19%-ით გაზრდასაუდება. ამასთან ბანკმა გაზარდა მომდევნო წლის პროგნოზიც 5%-მდე, შემცირებული ინფლაციის მაჩვენებლის პროგნოზიც და ის 2018-19 წლებში 3% შეადგენს. ADB თავის ამონარიში აღნიშნავს, რომ საქართველოში მოქმედი ახალი საგადასახადო რეჟიმის დამსახურებით მცირე ზომის კომპანიები ბიზნესის განვითარებას ახერხებენ, მათ შორის დასახელებულია როგორც მცირე მეწარმეებისთვის გადასახადის შემცირება, ასევე DGG-ს ავტომატური დაბრუნების სისტემის ამოქმედება. ეთყობა ADB-ს და მათი ლოკალური მესვეურები მოიკოჭლებენ გარკვეულ მონიტორინგში, რადგან თითქმის ყველა ავტორიტეტული აუდიტორული კომპანია სწორედ იმაზე წუხს, რომ არც ავტომატური დაბრუნების სისტემა არის ამოქმედებული და არც DGG-ს დაბრუნება დაჩქარებულა და მიღმა სამთავრობო წრეებში ამბების მოკითხვისა ღირდა, რომ კერძო სექტორში კოლეგებისთვისაც ეკითხათ აზრი. სოჩოვის ADB მიმდინარე წელს რეგიონში ყველაზე მაღალ ზრდას თურქმენეთში ელოდება, სადაც ყველაფერი ფასიანი ხდება. დანარჩენი ქვეყნებისთვის პროგნოზი კი ესე გამოიყურება. მოდი შევხედოთ გრაფიკს. ტაჯიკეთი 6%, სომხეთი 5.3, აზერბაიჯანი 1.7, ყირგიზეთი 2.5, შენ ხარ ჩემი ბატონი და უზბეკეთი 4.9. კიდევ ერთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი ფინანსური ინსტიტუტისგან EBRD აპირებს, რომ ხელედულახესი გუშინწინდელი ამბავია, 30 მილიონი დოლარი დააფინანსოს, პროექტის საინვესტიციო ღირებულება 87 მილიონი დოლარია და EBRD განმარტავს, რომ პროექტი ხელშეუწყობს საქართველოში ნახშირბადის ინტენსივობის შემცირებას და მასთან ნაწილობრივ დააკმაყოფილებს ქვეყნის ელექტროენერგიაზე გაზრდილ მოთხოვნას, ხოლო თურქეთთან ენერგოვაჭრობა კი გააღრმავებს ხელედულაზე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა იგეგმება რაჭა-ლეჩხუმის ქვემო სვანეთის რეგიონში, ლენტეხის მუნიციპალიტეტში მდინარე ხელედულაზე და ჰესის დადგმული სიმძლავრე 51 მეგავატია. 1 სექტემბრის მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორი 15 კომერციული ბანკით არის წარმოდგენილი, მათ შორის 14 საწესდებო კაპიტალი თანამონაწილეობა უცხოურ კაპიტალსაც აქვს. აგვისტოში წინა თვესთან შედარებით კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები მიმდინარე ფასში 1.4 მილიონით, ანუ 4%-ით გაიზარდა. ეს გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშეც და 1% შეადგინა და 2018 წლის 1 სექტემბრისთვის 37 მილიარდ ლარს გადააჭარბა. საბანკო სექტორის საკუთარი სახსრები დაახლოებით კი არა და 4 მილიარდ 700 მილიონს შეადგენს, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 12.6%-ია. ამინდის პროგნოზის დროა, მას ანა გაგაცნობთ, დატკბით გარემოს ეროვნული სააგენტოს და ჩვენი პარტნიორების მიერ მოწოდებული ინფორმაციით და შესაბამისად დაგეგმეთ დღეები. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში იწვიმებს და 23 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმშიც ნალექიანი დღეა, მოსალოდნელი და 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში კი 23 გრადუსია ნავარაუდები და აქაც მცირე წვიმას ელოდებიან. ფოთშიც 24 გრადუსი იქნება მცირე წვიმის ფონზე, ქუთაისში შედარებით თბილა 27 გრადუსია ნავარაუდები და უნალექოდ ჩაივლის დღე. უმეტესად უნალექო დღე იქნება ზუგდიდში, აქ 25 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 26, ონში იწვიმებს და 23 გრადუსი იქნება, გორშიც მცირე წვიმა მოსალოდნელი და 25 გრადუსი, ცხინვალში 24 გრადუსი, მარნეულში 26 და რუსთავში დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და მაქსიმალური ტემპერატურა მიაღწევს 25 გრადუსს. ახალციხეში 26 გრადუსი
გრადუსი იქნება, ბორჯომშიც 26, ბაკურიანში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და 20 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, ახალ ქალაქშიც ჰაერი მხოლოდ 20 გრადუსამდე თბება, სტეფანწმინდაში ხანმოკლე წვიმა, ელჭექით არის ნავარაუდები და 15 გრადუსი, თელავში იქნება მცირე წვიმა და ასევე 25 გრადუსი. ხოთაშორის დედაქალაქშიც 25 გრადუსია მოსალოდნელი, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში და დილის საათებში ველოდებით ხანმოკლე წვიმასაც. ჩრდილო-დასავლეთის ქარიც იქროლებს და როგორც გითხარით, მაქსიმუმ 25 გრადუსი იქნება ტემპერატურა. ანა, მადლობა. გავიდეთ ახლა მოდი ვნახოთ ჯერ პირველ რიგში საქმიანი დილის დღევანდელი ანონსი, შემდეგი 3 საათის განმავლობაში რას ნახავენ ჩვენი მაყურებლები და შემდგომ უკვე ალბათ გამორჩეულად მნიშვნელოვანი საქართველოს პარტნიორი და ფინანსური ინსტიტუტი ევროპის საინვესტიციო ბანკი, რომელიც 2007 წლიდან საქართველოში ოპერირებს და უამრავი და არაჩვეულებრივი საქმეები და პროექტები აქვს განხორციელებული. ჩვენ ამ საინვესტიციო ბანკის ძალიან აქტიური მხარდაჭერები ვართ და ჩემთვის პატივია, რომ მისი ერთ-ერთი ტოპ მენეჯერი, რომელიც კვლავ საქართველოშია, იქნება სულ რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი. მანამდე კი ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 27 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ ვაზილ ხუდაკი, ოლივერ ჰინკელბაინი, ნინო დობორჯგინიძე, აიკე პროკრანტი, ივაჭყონია და მისი სტუმარი ირაკლი ლექვინაძე. გვესტუმრება ბესიკ შენგელია, ლიკა ქარდავა თამარ გაფრინდაშვილს მასპინძლობს. მანენა მაჯგალაძე საქმიანების მორიგი რუბრიკით გვერდდება. დილა საქმიანია TV პირველზე. წლიდან დღემდე ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოში საკრედიტო აქტივობას აქტიურად განაგრძობს. ამ დროისთვის EIB-ის ცეცხლებით მხარდაჭერას 11 პროექტს უცხადებს, რომელთა საერთო მოცულობაც 200 მილიარდი დოლარის მიზანი, რომლებიც სატრანსპორტო, კომუნიკაციების, გარემოს დაცვით, ინფრასტრუქტურის და ენერგეტიკული უსაფრთხოების მხარდაჭერა და დახმარება ხდება ქვეყნისთვის ევროკავშირთან სიახლოვის ხელშეწყობის შედეგების მიღწევისთვის არის გათვლილი. ესეა, 1.2 მილიონი დღევანდელამდე ევროპის საინვესტიციო ბანკისგან საქართველოს 200 მილიონი ევროს სესხები აქვს მიღებული. მოდი კიდე ცოტა გავშალოთ. ინფრასტრუქტურისთვის 750 სატრანსპორტო სექტორისთვის 200 მილიონი ევრო კიდევ ცალკე წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემისთვის, 105 მილიონი ევრო ენერგეტიკული უსაფრთხოებისთვის და 45 მილიონზე მეტი ტექნიკური დახმარებისა და საინვესტიციო გრანტებისთვის. ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო კერძო წახალისების პროგრამაზე EIB-ისგან, თუმცა უკვე დროა წარვადგინო სტუმარი, რომელსაც იმედი მაქვს, რომ უკვე ყველანი კარგად იცნობთ და მე მადლიერი ვარ მისი, რომ ჩამოსვლისას მისი პროტოკოლის უკვე ნაწილი გახდა, რომ ესტუმროს საქმიან დილას. ვასილ ხუდაკი, ალბათონებო და ბატონებო, ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტია, საქმიანი დილის სტუმარი. Mr. Vice President, great to have you here with us again. As I mentioned right now in my intro, while talking about ევროპის საინვესტიციო ბანკის აქტივობებზე აღვნიშნე, რომ უკვე თქვენი პროტოკოლის ნაწილია, სანამ საქართველოში ხართ გვეწვიოთ სტუდიაში, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ. I'm more sure that all the activities what EIB has. თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ყველა აქტივობა, რომელიც ევროპის საინვესტიციო ბანკს ქონდა უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში, თვალს ადევნებდა ხალხი, მაგრამ მაინც კითხავთ, რა ადგილას იმყოფება დღეს საქართველოს. ვისაუბრებ ზოგადად რეგიონზე, მაგრამ მაინტერესებს, რას მიაღწია
ევროპის საინვესტიციო ბანკმა საქართველოში თქვენი პირადი გადმოსახედიდან. ევროპის საინვესტიციო ბანკი იქცა მთავარ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტად, როგორც საქართველოს პარტნიორი. დღესდღეობით ჩვენ უკვე 28-მდე განსხვავებული ოპერაციები გვაქვს. ამ პროექტების ზომა მოიცავს 1.7 მილიარდი ევროს მოცულობას. ეს ყველაფერი როდესაც საუბარია აღმოსავლეთ პარტნიორი ქვეყნების სექტორზე, საქართველოს არის ყველაზე მსხვილი პარტნიორი, საქართველოს ნამდვილად სწორ გზაზეა და რეფორმებისა და პროგრესის გზაზე დგას, რის გამო ჩვენ ხედავთ საკმაოდ კარგ პერსპექტივას ამ ქვეყანაში. Okay, let's move to the გადავინაცვლოთ პრიორიტეტებზე აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში. რა არის ეს პრიორიტეტები ამ რეგიონში? რეგიონი დაკავშირებულია ევროკავშირთან, ჩვენ ევროკავშირის ბანკი ვართ, შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია უფრო მჭიდრო კავშირი ჩამოყალიბდეს ევროკავშირსა და ამ რეგიონს შორის საქართველოს ჩათვლით. კავშირის დეფიციტი შეიძლება უბრალოდ კავშირი შეიძლება იყოს ფიზიკური ინფრასტრუქტურის სახით, გზატკეცილის მშენებლობა, გზატკეცილის კორიდორი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ევროპა და აზია დაუკავშირდეს ერთმანეთს და ამ შემთხვევაში საქართველოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი საკუთარი გეოგრაფიული პოზიციიდან გამომდინარე. ამჟამად 250 მილიონი ევროს ინვესტირებას ვახდენთ დასავლეთ აღმოსავლეთის გზატკეცილზე, ჩქაროსნული გზატკეცილის მშენებლობაში, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ მხარდაჭერა მუნიციპალური სექტორისა, დავეხმაროთ ის ქალაქებს, როგორიც არის ქუთაისი, თბილისი და დღეს ჩვენ ხელს მოვაწერთ მაგალითად ტექნიკური მხარდაჭერის შეთანხმებას საკმაოდ მსხვილი პროექტის ფარგლებში, ქუთაისში, რაც ეხება წყალმომარაგებას. სხვა ქვეყნებში ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა, როგორ უნდა გავამკლავდე ამ სექტორს და ასე შემდეგ. აქაც იგივე სიტუაცია. ჩვენ ტექნიკურ დახმარებას მივაწოდებთ ადგილობრივ ექსპერტებს. Anything? No. Okay. Any kind of can we identify general brief? ზოგადი სურათის გარდა მთავარი აქტივობების იდენტიფიცირება 2018 წლის ფარგლებში. მე ვსაუბრობ კონკრეტულ მომენტებზე, თქვენ საკმაოდ ხშირად ჩამოდიხართ საქართველოში. მაგრამ ამავდროულად მოდი ვისაუბროთ უფრო მეტი ამ აქტივობების შესახებ და გეგმების და იმ საქმეების შესახებ, რომელსაც ამ ვიზიტის განმავლობაში ახორციელებთ. როგორც უკვე აღვნიშნე, ინფრასტრუქტურა, გზატკეცილები არის ჩვენი პრიორიტეტი, ასევე დღეს ხელს ვაწერთ TBC ბანკთან შეთანხმებას. 30 მილიონი ევროს ინვესტირება ხდება, რომელსაც ჩვენ ვასესხებთ TBC-ს. შემდგომ ეს საშუალო მეწარმეების დასახმარებლად გადანაწილდება ეს თანხა. საქართველოს ფარგლებში 600-ზე მეტი ასეთი საწარმო მიიღებს სარგებელს ამ ინვესტირებისაგან. ჩვენ ასევე გვაქვს შეხვედრა თბილისის მერთან, კახაკალაძესთან. საუბრობთ პროექტებზე, რომელიც ამჟამად ვითარდება. ერთ-ერთი მათგანია საჯარო ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოდერნიზების თემა. დილაობით თბილისში საკმაოდ ნორმალური სიტუაცია ამ მხრივ, მაგრამ როდესაც უკვე შუა დღისკენ ძალიან რთულდება სიტუაცია, ამიტომ აუცილებელია ინფრასტრუქტურის მოდერნიზება და ამის პარალელურად ელექტროავტობუსების დანერგვა თბილისში. რაც საბოლოო ჯამში შეიძლება იქცეს ერთგვარ ეროვნულ პროექტად იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ტრანსპორტის ასპექტი საქართველოში. ჩვენ ასევე ფიქრობთ მეტროს მოდერნიზებაზეც თბილისში და სხვა პროექტების განხორციელებაზეც, რომელიც ასევე უახლოეს მომავალში დაიგეგმება. ასევე ენერგეტიკის სექტორში ვარ ჩაბმულნი ჰიდროელექტროსადგურების განვითარებაში, ასევე სხვა განახლებადი ენერგეტიკის პროექტებში ვარ ჩართულნი. ასაგები, ანუ თქვენი აქტივობები თანდათან უფრო და უფრო იშლება სამთავრობო და კერძო სექტორებთან თანამშრომლობით ძალიან კარგი. I'm also aware that regarding
AIB regional representative. ევროპის საინვესტიციო ბანკის რეგიონულ წარმომადგენლობასთან დაკავშირებით თბილისში მე უკვე აღნიშნე I'm not so happy about this news, but at the same time looking forward to meet the new representative. ძალიან დიდი სიამოვნებით შეხვდები ახალ წარმომადგენელს. ცვლილება ცხოვრების ნაწილია. ამას ჩვენ ხედავთ საქართველოს ცხოვრების მაგალითად ნამდვილად. მე ძალიან მომწონს რომ ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოს ცხოვრებაზე გაცილებით უფრო სტაბილური ერთეულია. Absolutely. But yes, we will have a change in the position of the EIB. შესაბამისად ევროპის საინვესტიციო ბანკის წარმომადგენლობაში ცვლილება დაგეგმილი ახალი წარმომადგენელი ეყოლება საქართველოში. საკმაოდ კარგი გამოცდილების პროფესიონალი, რომელმაც ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია წარსულში საკუთარ საქმიანობაში და ის დარწმუნდება აუცილებლად იმაში, რომ ჩვენი პროექტი შეესაბამება ჩვენს პრიორიტეტებს. ის ევროპის საინვესტიციო ბანკთან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თანამშრომლობდა. რა იყო მისი უკანასკნელი პოზიცია? Was brought to Georgia. რა იყო მისი უკანასკნელი თანამდებობა? ის ლუქსემბურგში მუშაობდა, ძირითადად კერძო სექტორის განვითარების მიმართულებას ედგა სათავეში. შესაბამისად ის ძალიან კარგად იცნობს რეგიონს, ის საუბრობს რუსულადაც და მგონი მზად არის ისწავლოს ქართულიც. We will, yeah. And I'm more than sure that Sebastian will take care of himself. დარწმუნებული ვარ, რომ სებასტიანი თვითონ მიხედავს საკუთარ თავს და იქნება ძალიან წარმატებული ჩვენ რა თქმა უნდა შევინარჩუნოთ კონტაქტს მასთან ბიზნესის შეერთში. Okay, going forward to your existing visit, so you have meetings with some new representatives of the government. თავრობის ახალ წარმომადგენლებთან და ამავდროულად ძველ დაინტერესებულ მხარეებთან. What are EIB plans and destinations? რა არის ევროპის საინვესტიციო ბანკის can we in advance გეგმები 2018 წლისათვის შეგვიძლია თუ არა რამე კონკრეტული გეგმის გამოცხადება ამ შეხვედრებზე? ჩვენ სურს გავაგრძელოთ და გავზარდოთ ჩვენი თანამშრომლობა საქართველოს ფარგლებში. შესაბამისად ამჟამად 300-400 მილიონი ევროს ბიუჯეტის ფარგლებში ვართ ყოველწლიურად. გუშინ ახალ ფინანსთა მინისტრთან მქონდა შეხვედრა, საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა იყო იმისათვის, რომ განგვევითარებინა 5-წლიანი გეგმა პრიორიტეტების მონახაზის შესაქმნელად ჩვენი ოპერაციებისათვის საქართველოში. რა თქმა უნდა, ფინანსთა მინისტრი ამ საქმეში საკმაოდ მნიშვნელოვნად არის ჩართული, მას სურს იმის გაგება თუ რა იქნება გეგმის გავლენა ქვეყნის ბიუჯეტზე. მე ვფიქრობ, რომ ენერგეტიკის სექტორი გვთავაზობს ძალიან ბევრ შესაძლებლობას მოდერნიზებისათვის. ასევე ელექტროგადამცემი ხაზები. ჩვენ ვიცით, რომ წარმოების ბევრი დანადგარი და კომპანია არის დასავლეთში განთავსებული საქართველოში, ისე როგორც თბილისში და ყველა მათგანში არც ისე განვითარებულია ელექტროგადამცემი ხაზები, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროინდელი ტექნოლოგია გამოყენებული, შესაბამისად მათი განვითარება იქნება ჩვენი პრიორიტეტი. ამ განვითარებით უფრო მეტჯერ გაიზრდება გაიზრდება ელექტროენერგიის მიწოდება მოსახლეობისათვის. და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ელექტროგადამცემის ხაზი საქართველოში იყოს კარგ ფორმაში და ჩვენ ვეძებთ ახალ გზებს იმისათვის, რომ დავიწყოთ ეს აქტივობები და ჩავრთოთ მასში კერძო სექტორის წარმომადგენლები. რათა ძალიან დიდი გავლენა არ მოახდინოს სამთავრობო ბიუჯეტზე ამ პროექტების განხორციელებამ. გარემოს დაცვა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ გსურს გავაგრძელოთ კერძო სექტორისათვის მხარდაჭერა. დღეს გვექნება დისკუსია ახალი პროექტის შესახებ. დღევანდელი სიტუაცია ასე თუ ისე ნორმალურია, მაგრამ როგორც ვიცით, ზოგჯერ შეიძლება ზოგიერთ საკითხი პოლიტიზირებულად იქცეს და ამიტომ საქართველოს სჭირდება
უფრო სტაბილური მიდგომა იმისათვის, რომ გადაურჩეს ცვლილებებს. Sometimes local politics and ზოგჯერ ადგილობრივი პოლიტიკა და გეოპოლიტიკური სიტუაცია არის საკმაოდ რთული. Neighbors makes us think thank you for supporting this project. Chancellor Merkel was also დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ. კანცლერი მერკელი ასევე იყო საქართველოში. მანაც ისაუბრა გაყოლ პროექტებზე. დიდი მადლობა იმისთვის, რომ gwetsulet here and we will follow all your activities while being here with us. Ბატონი ვაზილ ჰუდაკი, ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტი გსტუმრობდა და უღრმესი მადლობა გოგა ასკურავას ცენტრს, რომ დაგვეხმარა ამ ყველაფრის თარგმნაში. სულ მალე ბატონ ვიცე-პრეზიდენტთან ინტერვიუს თქვენ ნახავთ BM.G-ზე. ამ ინტერვიუს სრულ ვერსიას და შესაბამისად დატყვევით სრულად იმ ძალიან საინტერესო ნარატივით და პროექტებით, რომელსაც EIP განახორციელებს უახლოეს მომავალში. ჩვენს რეკლამა პაუზას გვაქვს და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. გავიდეთ რეკლამაზე. რადი დაფინანსების საკითხებზე სასტუმრო ქორთიერთმერიოდში პირველი სამუშაო შეხვედრა შედგა. 2022 წლამდე მედიკამენტებზე დანახარჯი საშუალოდ 7.9%-ით გაიზრდება. ქართული წარმოების სკარები ექსპორტზე ევროპაში გავიდა. ბიზნესი ახლებების მეორე ნაწილით ბრუნდებით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში მდგრადი დაფინანსების საკითხებზე სასტუმრო მარიოტში პირველი სამუშაო შეხვედრა შედგა, რომლის ფარგლებშიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ და IFC-ის რეგიონულმა მენეჯერმა კავკასიაში ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულებას ხელი მოაწერეს. ურთიერთთანამშრომლობის მიზანია კერძო სექტორში გარემოს დაცვის, სოციალური და კორპორაციული მართვის მაღალი სტანდარტების დანერგვისათვის ხელშეწყობა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კი ამაზე ამბობს, რომ საქართველო პირველი ქვეყანაა რეგიონში, რომელიც მდგრადი დაფინანსების ინიციატივას უერთდება. ეს არის ის მიმართულება, რომელიც ძალიან ახალია საქართველოსთვის. საქართველო შეუერთდა ჯგუფს, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს საერთაშორისო საფინანსო კორპორაციაში. ეს არის მდგრადი ბანკების ჯგუფი და ჩვენ ეხლა ნერგავთ და ვავითარებთ იმ პრინციპებს, რომელთა საშუალებითაც უნდა მოხდეს და გვინდა რომ მოხდეს დაფინანსება მომავალში. ეს არის იქნება სასარგებლო ყველა მონაწილისათვის. საქართველოს ეროვნულ ბანკთან გაფორმებული თანამშრომლობის დოკუმენტით ხელს შეუწყობთ ბანკს ამ სტანდარტების დანერგვაში. გარემოს დაცვით და სოციალურ საკითხებზე ფოკუსირება სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება მთელს მსოფლიოში და ჩვენ მოხარული ვართ, რომ ამ კოდების ფარგლებში დავეხმარებით ეროვნულ ბანკს. იმედი გვაქვს, რომ ეს სისტემა დაინერგება სხვადასხვა საფინანსო კომპანიებში. ეს ხელს შეუწყობს როგორც ფინანსური სექტორის გამწვანებას, ასევე კორპორაციების გამწვანებას და ეკოლოგიურად სუფთა პროექტებში ინვესტიციების მოზიდვას. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ქვეყნის მასშტაბით საწარმოთა დასაქმების პოლიტიკის შესწავლას იწყებს. საკვლევი ობიექტები იქნებიან როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე ექსპორტზე ორიენტირებული საწარმოები და მათი დასაქმების პოლიტიკის თავისებურებები. რა პრინციპით ადგენენ ვაკანსიებს და საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, როგორია საწარმოებში აპლიკანტების შერჩევის პროცესი, როგორ და რის საფუძველზე აფასებენ სამუშაოს მაძიებელს, ასევე როგორია საწარმოებისათვის კადრების მოძიების წყაროები და იჩენენ თუ არა ძალისხმევას კომპანიები კადრების შენარჩუნებისა და მათი განვითარებისათვის. კვლევამ უნდა გამოავლინოს ეკონომიკური სექტორების მიხედვით, რომელი პროფესიული ჯგუფებია ყველაზე მოთხოვნადი, როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან პერსპექტივაში. ამ კვლევის ჩასატარებლად უწყებას 101,000 ლარი აქვს გათვალისწინებული. სატენდერო წინადადებების მიღება კი მკვლევარი კომპანიების გამოსავლენად 5 ოქტომბერს დაიწყება და ის 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. აგვისტოში სტანდარტული იმერული ხაჭაპურის გამოცხობის საშუალო ფასი 3 ლარამდე და 43 თეთრამდე გაიზარდა, რაც წინა თვის მაჩვენებელზე 3.8%-ით მაღალია. ხაჭაპურის ინდექსის მიხედვით ქვეყანაში ხორბლის ფასი სხვადასხვა ბაზარზე გაიზარდა. აგვისტოში მან 1.6%-ით მოიმატა ზრდა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიო ბაზრებზეც ფიქსირდებოდა. მაჩვენებელი საერთაშორისო მასშტაბით კი 8%-ით არის მომატებული. ICT-ის ინფორმაციით მსოფლიოში ხორბლის მიწოდების პრობლემაა, რაც საქართველოს ბაზარზეც აისახა, რომელიც დიდწილად სწორედ იმპორტირებულ ხორბალზეა დამოკიდებული. ასევე კვლევაში ნათქვამია, რომ საქართველო ამ პროდუქტით თითქმის მთლიანად რუსეთიდან მარაგდება.
2022 წლამდე კი მედიკამენტებზე დანახარჯი საშუალოდ 7.9%-ით გაიზრდება ყოველწლიურად, ასეთია კურაციოს დასკვნა. მათი განმარტებით ჯანდაცვის მთლიან დანახარჯში წამყვანი წილი, ანუ 36% კვლავ მედიკამენტებზე დანახარჯს უჭირავს. ფონდი აღნიშნავს, რომ წამლების ძირითადი დამფინანსებელი შინამეურნეობებია 97%, ხოლო სახელმწიფოს წილი ძალიან მცირეა 1% შეადგენს. მედიკამენტებზე დანახარჯის ტვირთი განსაკუთრებით მძიმე ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის არის. ჯანდაცვის მთლიანი დანახარჯის 76%, ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტების მიერ გადახდილი თანხებით არის შედგენილი, რომლებიც მედიკამენტებზე თვეში საშუალოდ 65 ლარს ხარჯავენ. ჯანდაცვის სფეროს ბარომეტრის მე-11 ტალღაშია ეს ანგარიში მოცემული. მეგადორსმა ქართული წარმოების გარები ექსპორტზე ევროპაში გაეტანა. კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ საწყის ეტაპზე პოლონეთში რამდენიმე დიზაინის 150 ცალი კარი გაიგზავნა. კომპანია მეგადორსის საწარმოო პროექტის საწარმოო საქართველოში ფარგლებშია შექმნილი და ის ევროპული სტანდარტების შესაბამისი საწარმოს ვარკეთილში ამუშავებს. მასში 3 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიციაა ჩადებული. საქმიანი დილა ახლა კიდევ ერთ ქართულ წარმოებაზე მოგიყვებათ, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოში ნაკლებად ამბიციური შესაძლებლობებით დაიწყო და დღეს უკვე ევროპულ ბაზარზე კონკურენციისათვის მზად არის. უფრო მეტიც გამოცდილებასაც აკროვებს. ეს არის მილების მწარმოებელი კომპანია პოლიმერი 1. სიუჟეტიდან გაიგებთ, მარტივია თუ არა ევროპული სტანდარტით რეგიონში მუშაობა და იმპორტიორებთან კონკურენცია. საწარმოო ხაზს და მცირე ისტორიას დავით ჯალაღონია და ედგარ ყაზახაშვილი გაგვაცნობენ. 33 წლის წინ ჩარხებმა ქართულ ინდუსტრიას ამცნეს, რომ პირველად საქართველოში სასმელი წყლისა და ბუნებრივი გაზის მაგისტრალური მილების ქარხანა ამუშავდა. ეს ის დრო იყო, როცა საინვესტიციო თანხებს მანეთებში ითვლიდნენ და პირველი მოკრძალებული საწარმოო ხაზი ენთუზიასტ ინვესტორს 400 მანეთი დაუჯდა. ადრე მუშაობდი სხვა სისტემაში, სადაც ჰქონდა ხელფასი უბრალოდ. როდესაც დავიწყეთ ამ ქარხნის წარმოება, მოსკოვიდან ხელფასი ჰქონდა დაახლოებით, მაშინ როცა თბილისში კარგი ხელფასები იყო, დაუშვათ 150-200 მანეთი. იქ ვაძლებდნენ დაახლოებით 300-400 მანეთს. და აი ამ 300-400 მანეთით დავიწყე ყველაფერი, თუ დამიჯერეთ. დავუჯერებთ თუ არა 2018 წელს ფაქტია, რომ თბილისში ფონიჭალას დასახლებაში მდებარე ქარხანას 400 მანეთიანი დანადგარებიდან მხოლოდ ისტორია დარჩა. პოლიეთილენის მილების საწარმო პოლიმერი 1 გადაიარაღების, მუშახელის გადამზადების და განვითარების რამდენიმე ეტაპის გავლის შემდეგ ამავე ტერიტორიაზე კიდევ ერთი ევროპული სტანდარტის ტექნოლოგიებით აღჭურვილი ქარხნით აგრძელებს მუშაობას. 2 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიციამ აქ ტექნიკა 1 წლის წინ ჩართო და სამელიორაციო და საკანალიზაციო მილების დამზადებას დაუდო საფუძველი. დღეს საწარმო საერთო ჯამში წლიურად 25 მილიონ ლარამდე მოცულობის პროდუქციას უშვებს, თუმცა როგორც დამფუძნებელი ამბობს, ეს ქარხნის წარმატების მხოლოდ 30%-ია. აი ეს ფალსიფიცირებული პროდუქცია რო არ შემოდიოდეს საზღვარგარეთიდან, სამივე ქარხანა მთელი დატვირთვით იმუშავებს. და ბიუჯეტშიც სოლიდური თანხები შევა. ეხლა ამ მომენტში იტალიელები შეკვეთა გვაქვს, გუდაურში მუშაობენ. ნორმალური შეკვეთაა, ამზადეთ იტალიელებისთვის მუშაობს. ევროპის ბაზარზე ფეხი უკეთ რომ მოიკიდოს ამირან ადეიშვილი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მასპინძლობს. მათთან ერთად ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს არის წარმოდგენილი, რომლის წევრია პოლიმერი 1. მეწარმე ფიქრობს, რომ ელჩებს შთაბეჭდილებების მიღება და გაზიარება კარგად გამოსდით. ძალიან შთამბეჭდავია ის ინვესტიცია, რაც ამ ქარხანაში განხორციელდა. ის რაც აქ ვნახეთ, ნათელი მტკიცებულებაა იმისა, თუ განვითარების რა დონეზეა ეს წარმოება. ის სტანდარტი, რითაც ეს კომპანია ხელმძღვანელობს ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაშია. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში პოლიმერი 1 კონკურენტი, ანუ მე ვიტყოდი ანალოგია არ აქვს ვინაიდან, ეს არის აღჭურვილი ზუსტად ევროპული სტანდარტების შესაბამისი აღჭურვილობით და რა თქმა უნდა, აქ მნიშვნელობა აქვს წარმადობასაც და წარმადობა საკმაოდ დიდია. თუ კი იქნება შეკვეთები 24 საათის მანძილზე კომპანია შეუძლია გაუჩერებელი ციკლი კონდეს.
გასაყიდი პროდუქციის ყოველი პარტია ქარხნის ლაბორატორიაში მოწმდება, რომელიც ქართულმა ინვესტორმა $400,000 შეიძინა. ეს იმიტომ, რომ ევროკავშირის თუ სხვა ქვეყნების ბაზრიდან წამოსულ ყველა მომხმარებელს ხარისხის შესამოწმებლად ჯორს წასვლა არ მოუწიოს. საქართველოში ეს ლაბორატორია გამორჩეულია იმით, რომ ჩვენი კლიენტები დაზღვეული არიან იმით, რომ აქედან ესე იგი წუნდებულ და ბრაგ პროდუქციას არ წაიღებენ. ეს ლაბორატორია არის კორეაში დამზადებული ლაბორატორია, $400,000 დავიждა. ჩამოვიტანეთ, იმიტომ რომ საჭირო იყო, მე უნდა ვიყო დარწმუნებული. კაცი მაძლევს მაგალითად შარშან ქონდა 3 მილიონიანი შეკვეთა. ხო და 3 მილიონიანი შეკვეთას ასრულებდა თუ არა ხარ დარწმუნებული რა ხარისხის პროდუქციას აძლევ მომხმარებელს, მაშინ ამ დანადგარებით საწარმოო პროცესი შესაძლოა არასრული დატვირთვით, მაგრამ ყოველ დღე შეუჩერებლად მიმდინარეობს. თბილისის დროით და ევროპული სტანდარტით. ეს ქუდი გახდა კალენდარივით, დასტური იმისა, რომ დღეს ხუთშაბათია. ტრადიციული ინტრო, ბავშვობაში თიხის ძერწვა, ახალგაზრდობაში ტექნიკური უნივერსიტეტი. ცოტა მოგვიანებით არქიტექტურული ასოციაციის სკოლა ლონდონში და ეს არასრული ჩამონათვალია იმისთვის, რომ სამუშაო პორტფელში დოჰას აეროპორტი ხალხო. სტოკჰოლმის, ლუსენის ქალაქგეგმარება, RMK სათავო ოფისის მშენებლობა მოხდეს. ასე მოკლედ მოყოლილი ისტორია რეალურად მხოლოდ მაშინ არის, როცა ქართველ არქიტექტორს დიმიტრი ჭაავას გაიცნობთ და აღმოაჩენთ, რომ Foster Plus Partners-ში მუშაობს. დიახ, სფეროში მეტად გათვითცნობიერებულებმა ალბათ Foster Plus Partners-ი დააფასეს და პროექტების ჩამონათვალით შეაფასეს. იმასაც მიხვდებოდით, რატომ არის დიმიტრი საქმიანობის დღევანდელი გმირი. მე არ მიკვირს მანა მანჯგალაძე ამ რუბრიკის და ამ მიმართულების ავტორი ესეთ ადამიანებს რომ პოულობს, თუმცა დიმიტრი ჭაავას შესახებ ამბავმა ყველა მოლოდინს გადაეჭამა. მანა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. შენ ფანტასტიკური წარდგენა ქონდა და ჩამოთვალე ძირითადად ფოსტერის ნამუშევრები იმ პროექტებში, რომელშიც დიმიტრი მონაწილეობდა. სხვადასხვა პროექტის სიუჟეტის მონტაჟის დროსაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კი გვეჩვენებინა დიმიტრი, მაგრამ უფრო დიდი დოზით გვეჩვენებინა ის პროექტები, რაშიც ის იყო ჩართული. იმიტომ რომ ეს თვალსაჩინოება იმდენად რაღაცა მასშტაბურია და იმდენად შთამბეჭდავია, რომ ეს აუცილებლად უნდა ენახა მაყურებელს და დიდი დოზით, დიდი რაოდენობით რაც შეიძლება. უფრო მეცაც გეტყვი, ადამიანი, რომელიც ბავშვობაში ისახავს მიზნებს და შემდეგ აი ამ თითოეულ მიზანს იმდენად ჩამოყალიბებული, იმდენად კაფილი, იმდენად ნათელი აქვს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯს ახორციელებს და ეს ხედვები პრაქტიკულად არ იცვლება. აი იმდენად სერიოზულია ის ბავშვების გადაწყვეტილებები, ხო? დღეს ამბობს, რომ არ არის გამორიცხული, რომ ის მარსზე პროექტირებითაც დაინტერესდეს. ეს ჩვენთვის დღეს, როდესაც იმაზე ვდაობთ, რომ თბილისში რაფერის ტაქსმა უნდა იმგზავროს, რაღაცა მართლა სასწაულია, ხო? მაგრამ ფოსტერი მუშაობს ამ პროექტზე, მარსის განვითარებაზე, დაგეგმარებაზე. ოცნებობენ, მაგრამ ოცნებობენ და გამოზდის. თუმცა ჩვენი სხვა გმირებისგან განსხვავებით, რომელთაც ეცვლებოდათ პრიორიტეტები ცხოვრების განმავლობაში. აქ მასთან დაკავშირებით საოცარი თანამიმდევრულობა ვნახე. და არაფერი არ მეშლება რა და აი ამ შეფასებაში. შენ შესავალშიც იგივე გააკეთე. ანუ ის დაბეჯითებით მიდის ამ მიზნისკენ. მიზანი გადაწყვეტილება განხორციელება. მისი ცხოვრება ესეთ ეტაპებად არის დაყოფილი, გიორგი. და აი ძალიან გეგმურად მიყვება ამ ყველაფერს. ის რომ ძალიან სერიოზულია ეს ადამიანი და ბავშვობაშიც ალბათ ესეთი იქნებოდა. ის რომ ძალიან მიზანდასახულია, მოტივირებულია, ეს ყველგან ჩანს, ყველაფერში იკითხება. როდესაც ტექნიკური უნივერსიტეტიდან ის უკვე წავიდა თბილისიდან, გაემგზავრა ლონდონში და გახდა აი ამ მართლა სასწაული სკოლის ასოციაციის, არქიტექტურული ასოციაციის სტუდენტი, ის აღმოჩნდა ყველაზე, ესე რომ ვთქვათ, უკანასკნელთა შორის. ანუ ყველაზე ბოლო იყო. 2 წლის შემდეგ ის აღმოჩნდა ლიდერთა შორის.
ეს ხომ მეტყველებს იმაზე, რომ ამ ადამიანს საოცარი უნარები აქვს, კი. და საოცარი მიზნები. სხვათა შორის მისი ერთ-ერთი აი ესეთი გამორჩეული, ამბობს რომ კუმირები არ მყოლიო, მაგრამ ესეთი გამორჩეული ადამიანი, რომელზეც რაღაცა სწორებას აკეთებდა, იყო სწორედ ფოსტერი. ალბათ ბავშვობაში ვერ წარმოიდგენდა, ოდესმე თუ იმუშავებდა 1977 წელს დაარსებულ კომპანიაში, მაგრამ ის აქ მოხდა. მიუხედავად თანამედროვეობისა, შენ დაგჭა შთაბეჭდილება, რომ გარდატეხა მასში მაინც ლონდონის სკოლა მოახდინა? არა. ეს კიდევ ერთი დასტური იყო მისთვის გამოწვევისა, რომ უნდა პირველად. ეს ესე იყო, იმიტომ გარდატეხა მაშინ ალბათ მოხდა, როდესაც გადაწყვიტა, რომ ის ყოფილიყო აი ამ პროფესიაში, არქიტექტურაში. ეს იყო გარდამტეხი. და იმის მერე უბრალოდ მიდის წინ. კი, იმის შემდეგ უბრალოდ ეს ვითარდება, სიახლე. სხვა შორის ვკითხე, რომ არ ყოფილიყო არქიტექტურა, რომ ყოფილიყო ეს ჩაკეტილი სივრცე, როგორც იყო საბჭოთა კავშირის დროს, ხო? აი რა გაქანება უნდა ქონოდა მას, რა უნდა ეკეთებინა. არ ვიცი, რამდენად იქნებოდა ტექნოლოგიები შემოსული უკვე საბჭოთა კავშირი რომ ყოფილიყო, მაგრამ სიახლეს და იმ განვითარებას ყოველთვის ეძებს. და იქნებოდა ალბათ ტექნოლოგიები რა მიმართულებითაც ის იმუშავებდა, ხო? ეს არის მისი ინტერესის სფერო. თulis თუ არა რომ ტექნოლოგიები დღეს მის პროფესიაში გადამწყვეტია. და გამოწვევა თუ უკვე ეს იმდენად შესისხორცებული ნაწილია მანანა რომ აღარ არის გამოწვევა ის უბრალოდ ამაზე იცი მე ვკითხე რომ დაიკარგა თუ არა არქიტექტურაში ხაზვა ხო ხელით მუშაობის მაგრამ თქვა რომ ძირითად შემთხვევაში როდესაც ხედვა გიჩდება პირველი რასაც აკეთებს ხოთა შორის ხელით რაღაცა მონახას მაინც აკეთებ ეთყობა ეს რაღაცა არსებობს მაინც და შემდეგ უკვე ყველაფერი ხდება და ეს არ არის ძველი სკოლის გავლენა ალბათ ხო არა ეს არის რაღაც შენი შინაგანი ის კი ძალიან მომწონს მის ძალიან უნდა დაბრუნება საქართველოში ეს დაყვება ყოველთვის ხოთა შორის ძალიან უჭირდა საქართველოს გარეშე ყოფნა იმიტომ რომ მიხედავთ ისე ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ძალიან კარგად ადაპტირდა მას საქაურობა ძალიან ეძახის აქვს ქართული პროექტიც შილდაში ღვინის კომპლექსი ეს არის რაღაც ვენახში ბორცვებში ამოსული მე მგონი ეს Facebook-ში ყველაზე პოპულარული ფოტოა ერთი ეს არის უკვე კონცეფცია შეთანხმებული გადაწყვეტილი იყო მხოლოდ განხორციელება არის საჭირო ამისთვის საოცრება კი ეხა ბევრი კომპლექსი მინახავს რომელიც თქვათ ვენახშია და თქვათ ძალამაზიც არის მაგრამ აი ესე ბორცვებად ამოსული ესეთი ეს ნოსტალგია მასში დიმიტრიში პროფესიულია ქართულია ხაზგასმო ანუ ხვდები ხო რას ვამბობ ანუ სუფთა მოქალაქეობრივია თუ მიქსია აი ყველაფერი ეძახის სწორად ამბობ შენ მიქსია უფრო იმიტომ რომ ისიც რომ ქართველია და აქაურობა განსაკუთრებულად უყვარს ეს ერთია და მეორეც აქ უნდა რაღაცების გაკეთება აქ უნდა იყოს და აქედან იმოძრაოს სოფლიოს მასშტაბით ხო კი ჩემი ბოლო კითხვა ჩვენს დღევანდელ გმირთან დაკავშირებით და დანარჩენს სრულად შენ მოგანდობ არის შემდეგი რამდენად თანამიმდევრულია ის პროექტების განხორციელებაში რავს გულისხმობ ნახე შესავალში მიზანი შესრულება შემდეგი ახერხებს თუ არა მისი მასშტაბი მისი კომუნიკაცია და უკვე მისი წრეც ის ერთ-ერთი ავტორიტეტულია უკვე რომ რამდენიმეზე ერთობლივად იმუშაოს თუ მაინც მიყვება და კონცენტრირებულია ხოლმე ერთ მიზანზე და შემდგომ ნახე როგორ რაღაცას ამბობს ფოსტერმა მას ძალიან ბევრი რამ მისცა ამ მიმართულებით ზუსტად იმიტომ რომ იქ ყოფნის დროს ის არ მუშაობდა მარტო ერთ პროექტზე და ეს იყო გუნდური სამუშაო ყოველთვის ეს არ არის თქვათ 5-6 კაციანი ჯგუფი ხო ეს საკმაოდ დიდი გუნდია რომელიც ჩართულია ამ ყველაფერში და აქედან გამომდინარე ეს უნარები მას უკვე გააჩნია უფრო მეტიც აი როდესაც შილდას კომპლექსს აკეთებდა ეს იყო სამსახურის შემდეგ როდესაც სახლში ბრუნდებოდა უკვე და სახლში რჩებოდა თავის სამუშაო კომპიუტერთან ხო ანუ ესეც უკვე შეძლო მან რომ დისტანციურადაც იმუშაოს რამდენიმე პროექტზე ერთდროულად თუ იმუშაოს და განახორციელოს კიდევაც რა დაარქვი შენს დღევანდელი გმირის ისტორიას? ჯერ ფიქრობდი რომ ახლა ჩვენში ქართულებში ძალიან ისე ფრაზა არქიტექტორი დამორაძე ძალიან ისე არის ჩამჩამში და კარგია. ფიქრობ, მაგრამ ახალი თაობისათვის ეს ნაკლებად ესეთია ცნობილი ფრაზაა მაინც ხო? ამიტომ მე გავეკეცი ამას და დიმიტრი ცოტა სხვა ეპოქის არის, მართლა სხვა მარსიანელია ლამის უკვე ხო? ამიტომაც ჩავთვალეთ რომ ყოფილიყო მიზანი და განხორციელება, დედამიწა და მარსი, რაღაც ესეთი დაგვერქვა. ძალიან ბევრი ვიწვალე სხვათა შორის სათაურს. იმდენი არ მიწვალია რეპორტაჟის არც წყობაზე, არც ტექსტის დაწერაზე. მაგრამ კიდევ ერთი კითხვა ჩემი და შენი ბავშვობიდან. დიმიტრის ისტორიის შემხედარე, დარწმუნდი რომ მარსზე სიცოცხლე არის? იცი კიდე მაგ ეკითხები. მე კიდე მაგ ეკითხები, რომ ვუყურებდი და ვუსვედი, მეგონა რომ რაღაცა ზღაპრის მაგვარს სხვაგან არის. სხვაგან არის. ჩვენ სხვაგან ვართ. მეც მანანაც ლაპოც, მთელი ბიემში. დანარჩენი ნახეთ მანა მანჯვალაძის ისტორია.
თუ მინდა რომ ვიამაყო რაღაცით, მაგ შენობას ყოველთვის ვანახებ ხოლმე და ყოველთვის ძალიან მოსწონს. როცა ბავშვობაში შენობებზე დაკვირვება დაიწყო და ძერწვა თბილისში ყველაზე მეტად დღევანდელი საქართველოს ბანკის ოფისის შენობა მოსწონდა. დღესაც როცა თბილისიდან შორს კოლეგები წარმომავლობაზე ეკითხებიან გაცნობის შემდეგ პირველი ამ შენობას უჩვენებს. მისი ბავშვობის დროინდელი შეხედულებები და მიზნები იმდენად გამოკვეთილი და ჩამოყალიბებული იყო, რომ დიდად არ შეცვლილა. მიზნებს დღემდე ზუსტად მიყვება. გადაწყვიტა გამხდარიყო არქიტექტორი და გახდა. გადაწყვიტა სწავლა ყველაზე პრესტიჟულ სასწავლებელში, ბრიტანულ არქიტექტურულ ასოციაციაში გაეგრძელებინა და გააგრძელა. გადაწყვიტა კუმირად ქცეულ ბრიტანელ არქიტექტორზე ნორმან ფოსტერთან ქონოდა შეხება და საბოლოოდ მის სივში ჩაიწერა პირველი სამუშაო ადგილი Foster and Partner. მისი ყოველდღიურობა მუდმივი გამოწვევაა. ხშირად 12 საათიანი სამუშაო დღე და ფიქრი იმაზე, რომ თუ არ იქნება პროდუქტიული, კრეატიული კომპანიაში შეომავალი უამრავი სამსახურის მათძიებლიდან, რომელიმე მის პოზიციას დაიკავებს. სხვანაირად ფოსტერი და იქ მომუშავე 1000 არქიტექტორი ასეთ კორპორაციას ვერ შექმნიდნენ. ყოველდღიურად კონკურენციის გარეშე არ მუშაობს საერთოდ მე მგონი ეს Foster and Partners-ი, ეს მაღაზია არის და კორპორატიული გარემო არის თან. ყველანი ერთად ვხედავთ, გვერდ და ეს კონკურენცია არის. შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში აკეთო ძალიან მარტივი ერთნაირი რაღაცა რა. ანუ შენგან თუ არ იქნება ინტერესი რომ რაღაც ხო გააკეთო, მაშინ შეიძლება აი სულ ერთი და იგივე რაღაც გაკეთება მოგიწიოს. ეს გლობალური კომპანია, რომელიც მსოფლიო მასშტაბის არქიტექტურულ პროექტებს ქმნის. ჩამონათვალშია ლონდონის მილენიუმის ხიდი, გერკინის თათამბჯენი, სიტი ჰოლი ლონდონში, ბილბაოს მეტრო, ბეიჯინის აეროპორტი და დოჰას აეროპორტი, ყატარში სპორტული მოედანი. ჩამონათვალი გრძელი, მრავალფეროვანი და შთამბეჭდავია. აქ შემთხვევით არ ხვდებიან, შემთხვევით არც დიმიტრი ჭავა მოხვედრილა ფოსტერში. მიზნები და გადაწყვეტილებები აქაც ერთ-ერთზე დაჯდა. მუშაობის დაწყება საკმაოდ მაღალი ტრამპლინიდან მოუხდა. მოეწონა და მოტივირებული ვიყავი ძალიან ალბათ, თვითონ რასაც ვაკეთებდი ის მაინტერესებდა. გამოცდილება მქონდა, ესე ვთქვათ, რაღაც კომპლექსურ თემებთან დაკავშირებით ანალიზი და იმ დროს საჭირო იყო ადამიანი ეძებდნენ ადამიანს, რომელიც აეროპორტზე უნდა ემუშავა და ჩემი პროექტი, რაზეც მე მუშაობდი ბოლო წელს არქიტექტურულ ასოციაციაში, იყო ეს რაღაც იმიგრაციული ბაზა სან-ფრანცისკოდან 22 კილომეტრში, საერთაშორისო წყლებში. წისვლის წინაპირობა არქიტექტურული ასოციაციის საუკეთესო შედეგი გახდა. თუმცა ამ შედეგამდე იყო ზუსტად ის, რასაც ჩვენში ჯერ მწარე ჭამეს და კენწეროში გატკბილდება ქვია. უცხო ქვეყანაში ადაპტაცია და ამკვიდრება ენის ბარიერი, რომელიც გონია რომ იცი და სინამდვილეში სულ სხვა ტექნიკური ენა. ამიტომაც მისი პირველი მონაცემები კურსზე ყველაზე დაბალი იყო. 2 წლის შემდეგ კი დიმიტრის საუკეთესოთა შორის აღმოჩნდა და შედეგმაც არ დააყონა. არქიტექტორისთვის საოცნებო Foster and Partner. ყველაზე მთავარი ფაქტორი რაც იყო, ის იყო ის, რომ მე არქიტექტურული ასოციაცია მქონდა დამთავრებული. თან წარმატებით მქონდა დამთავრებული და ეს მოქმედებს თვითონ ინტერვიუზე. ამ ყველაფრისთვის პირველ რიგში საკუთარ ოჯახს ემადლიერება. შემდეგ იმ თვისებაზე ლაპარაკობს, რომელსაც სწრაფად დასახული მიზნისკენ ქვია. მიზანდასახული ვარ. მიზანდასახული თუ არ იქნები, იქ ვერ გააგრძელებ. ხა თუნდაც თუ არ ხარ მიზანდასახული, გაგიჭირდება. ბევრი ეტაპი არის თვითონაც ინგლისის სწავლის, განსაკუთრებით არქიტექტურული ასოციაციის. ფოსტერში უკვე 5 დიდ პროექტზე მოუწია მუშაობა. კონცეფციიდან განხორციელებამდე ხშირად წლებია საჭირო. შესაძლოა იდეა დარჩეს. მის პორტფელიოში უკვე დევს სტოკჰოლმის სლუსენის ცენტრი, ყატარში ლუსეინის სტადიონი, რომელიც 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატისთვის ემზადება. ფლორენციის რკინიგზის სადგური, რუსეთში სპილენძის მომპოვებელი კომპანიის ოფისი. უახლეს გეგმებში კი დუბაიში საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობაა. სრულიად სხვადასხვა პროფილი ინდუსტრიები, რაც ამ პროფესიას კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. თბილისის ტექნიკურმა უნივერსიტეტმა ტექნიკური AM თეორიული ცოდნა მისცა. ფოსტერში კი მან ამ ყველაფრის თავმოყრა და გამოყენება შესძლო და საუკეთესო პრაქტიკული გამოცდილებაც მიიღო. ნახა ისაც ყველაზე მეტად აინტერესებდა, თუმცა ფოსტერი ის დიდი მექანიზმია, რომელიც შენგან ითხოვს მაქსიმუმს და იყენებს ყველა არსებულ რესურსს. ფიქრობს, რომ ნელ-ნელად გება დრო დაიწყოს ახალი და ახლა უკვე საკუთარი. მაგრამ არის კიდევ ერთი რამ, რამაც შესაძლოა მისი ფოსტერში ყოფნა გაახანგრძლივოს. ისიც იმ დედამიწელებს შორის აღმოჩნდა, ვინც მარსით დაინტერესდა. მარსზე ფიქრი ეს რაღაც ის არის რა. ესე ვთქვათ, მართლა სერიოზულად ფიქრობ, შეიძლება ეგეთ რაღაცაზე, სასაცილო არის, მაგრამ ჩვენ გუნდი ყავს თვითონ ფოსტერში, ვინც NASA-ს, ესე ვთქვათ, NASA-ს შეჯიბრებებში ღებულობს მონაწილეობას თვითონ მარსზე პირველ, იმაზე რა ქვია, რაღაც არქიტექტურულ ობიექტზე.
ეს ერთი შეხედვით ფანტასმაგორია, რომელიც ჩვენგან ასე შორს არის. მაშინ როცა ჩვენ იმაზე ვსჯელობთ, მწვანე კონცხზე ნუცუბიძის პლატოს გაშენება ჯობია, რა ფერის ტაქსი უნდა დადიოდეს თბილისში, ან რატომ უნდა იყოს მეტი სიმწვანე და არა ბეტონი. ფოსტერის კომპანია კი უკვე მომავალშია გადასული და იმ ფინალისტებს შორის არის, ვინც მარსის განაშენიანებას გეგმავს და აპროექტებს. როგორ შეიძლება თანამედროვე ტექნოლოგიების, მზის ენერგიის გამოყენება. აქ იციან, რომ შეუძლებელი არაფერია. როგორ შეიძლება მაგალითად რაღაც პატარა რობოტებმა, ესე ვთქვათ, ერთობლივად რაღაც ააწყონ 3D პრინტერის სახით რაღაც მარსის მიწა გამოიყენონ და ნელა ააწყონ რაღაც შენობა რა, რის ქვემოთაც მე ეს მოდულები, კაფსულები დამაგრდება. ანუ ჯერჯერობით ეს ხედვა არის. მას ახლა თამამად შეუძლია კარი ბევრგან შეახოს, მაგრამ საკუთარი კომპანიაც პერსპექტიულად ესახება, სადაც მეტი პასუხისმგებლობა და მეტი გადაწყვეტილებების მიღების უფლება ექნება. სულ უფრო მეტად ფიქრობს დაბრუნებაზე, ის რომ აქედან იმოძრაოს. X ლაბორატორია მისი აქეთკენ გადმოდგმული პირველი ნაბიჯია, პირველი პროექტებიც აქვს. ვენახში ღვინის კომპლექსი სიახლე არ არის, მაგრამ ვენახში ამოსული შენობა ბორცვის სახი და სახურავად ვენახი ღვინის სამშობლოშიც კი სიახლეა. საქართველოში მინდა რომ რაღაც დავიწყო და გავაკეთო. შემდგომ სხვა ქვეყნებშიც უფრო საერთაშორისო კომპანიაზე ვფიქრობ, არ ვფიქრობ რომ რაღაც მარტო ლოკალური იყოს, უფრო საერთაშორისოზე ვფიქრობ. ისაც ახლა თბილისში ამუშავებს, პოსტერშიც აკეთებენ. ასე დანადგარებზე პროექტების მაკეტებს აწყობენ. ფერის, ფორმის მიცემა გამოთვლა აქაც შესაძლებელია. ციფრული ტექნოლოგიები დღეს უკიდეგანო სივრცეს თავაზობს და ალბათ რომ არ ყოფილიყო არქიტექტურა, იქნებოდა ტექნოლოგიები. ეს ინდუსტრიაც განვითარებადი და განახლებადია, ამიტომაც ბევრ საინტერესოს პოულობს. სანამ X ლაბორატორია საბოლოოდ ამოქმედდება, X ლაბი მუშაობს. მასალაზე მუშაობისას მის ახალ შესაძლებლობებს პოულობს. ეს შეიძლება იყოს ხე, ორგმინა, პლასტმასი. ამ შესაძლებლობებმა X ლაბი ქართულ დიზაინერთა ჯგუფს დაახლოვა და ასე შეიქმნა 0711-ის ხისა და ტყავის კომბინაციით ჩანთები და საფულეები. ექსპერიმენტებს ვაკეთებთ. ეს არის ფანერა, რომელიც არის ლაზერზე დაჭრილი და აი ამ ხაზების მეშვეობით ღებულობს ესეთ თვისებას, ელასტიურ თვისებას, რაც მე ესე ვთქვათ ვაწყობთ როგორც ჩანთას. თბილისზე ლაპარაკის დროს თავშეკავებულია. ამას მხოლოდ იმას, რომ 20-25 წელს უკან გადაახვევდა. პრაგმატულ გათვლებზეც შეიძლება სწორი პროექტების განხორციელება, მთავარია გარემოსთან თავსებადობა იყოს. შეიძლება ქალაქი თვითონ სხვა მხრივ გაფართოებული იყო რა, არ ყოფილიყო რომ რაღაც ჩაგვედგა ეს შენობები ერთმანეთს შორის, არამედ გარეთ გაგვეწია, გაგვეფართოებინა, როგორც ანალოგია არის სხვადასხვა ქალაქში, ასევე ლონდონშიც, ხო? City მაგალითად, სადაც ბიზნეს ცენტრი არის, იქ თანამედროვე შენობები არის და ეს დაბალანსებული არის რა, ეს ზონებათაა სწორად დაყოფილი. ისაც საკუთარ სარქმევს ყველაფერი ექსპერიმენტულია, X ლაბიც და X ლაბორატორიაც. სულ ძიებაშია. იქაურმა გამოცდილებამ კი ასწავლა, რომ უმცირესი დეტალებიდან იწყება ის, რაც გლობალურ მიღწევებს ქმნის. შენობა უნდა მოერგოს ადამიანს, ლანდშაფტს და გარემოს. შეიძლება გააერთიანოს წარსული, აწმყო და მომავალი, მაგრამ ეს უკვე მარსიანული ამბებიდანაა. ამაზე სხვა დროს დღეს კი მხოლოდ მიწიერი არქიტექტურით შემოვიფარგლოთ. განათლების ელჩები ქვეყანათა შორისი შუამავლები ამ დასახელების საერთაშორისო კონფერენციას საქართველოს სულ რაღაც 2 დღის წინ უმასპინძლა. სახელი უკვე ბევრს გიყვება და მაინც გეტყვით, რომ სპეციალურად ამ კონფერენციისათვის ევროპის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებიდან განათლების სფეროს ექსპერტები საქართველოში ჩამოვიდნენ და კონფლიქტების პრევენციის საკითხებში განათლების მნიშვნელობაზე მსჯელობდნენ. ამბავი უმნიშვნელოვანესიც არის, ძალიან დიდი ამბავიც იყო, ჩვენთვის პირადად კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო. პროგრამაში ჩართული 9 პარტნიორი უნივერსიტეტის განათლების ელჩები ერთობლივად შეიმუშავებენ ციფრულ სასწავლო პროგრამებს, როგორც კონფლიქტის მენეჯმენტში, ტრანსკულტურულ, ინტერკულტურულ კომუნიკაციაში, ასევე განათლების მდგრადი განვითარების სფეროში. მე მგონი ეს ყველაზე მეტად გვაკლია ზოგადად სახელმწიფოებრივ დონეზე. კონფერენციის მონაწილეთა ნაწილს მხოლოდ ნაწილს დღეს სტუდიაში ვასპინძლობთ, მაგრამ ჩვენთვის პირადად ძალიან ძვირფას ნაწილს და მიხარია, რომ ამ თემებზე ჩვენ მუშაობთ.
მაშასე ქალბატონებო და ბატონებო, ოლივერ ჰინკელბაინი, იგი ბრემენის დიგიტალური ცენტრის წევრი გახლავთ, ბრემენის უნივერსიტეტის მდგრადი განვითარების ვირტუალური აკადემია და განათლების ექსპერტი. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა ასევე უთხრა ქალბატონ ნინო დობორჯინიძეს, ილიას უნივერსიტეტის რექტორის მოადგილეს და პროფესორს, რომ არის ჩვენთან ერთად. მადლობა ქალბატონ ნინო და რა თქმა უნდა აიკე პოკრანტი, იგი გოეთეს ინსტიტუტის წარმოადგენს. პროექტის განათლების ელჩები, ქვეყანას შორის შუამავლების ხელმძღვანელია იმ პროექტისა, რომელზეც ანამ შესავალი გააკეთა და მე სულ ცოტა დამიტოვა სასაუბრო, მაგრამ მაინც რაღაცები საინტერესო. ცოტა სტუმრებსაც დავუტოვეთ სასაუბრო, სწორედ ამ კონფერენციაზე ვისაუბრებთ გეგმებზე, მის მიზნებზე და განხორციელებაზე და მოდი დავიწყოთ რას ეხება. Okay, დავიწყოთ იმითი, რატო გადაწყდა ეს ყველაფერი? რას ეძღვნება ძირითადი მიზნები და რამდენად შთამბეჭდავი იყო. ანუ ერთგვარად შესავალი საიმისოთ, რომ მე უკვე ძირითად თემებზე და ჩვენ კითხვებზე გადავიდეთ. Sometimes looking at the world right now, you think, oh, ზოგჯერ როდესაც სოფლიოს ვაკურდებით, ვამბობთ, რომ ძალიან ბევრი კონფლიქტი ხდება დროის მოკლე მონაკვეთში და გოეთეს ინსტიტუტმა და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ ამ პრობლემების მოსაგვარებლად უნდა გადაედგა კონკრეტული ნაბიჯები საუნივერსიტეტო დონეზე, სასწავლო დონეზე, ამიტომ გამოიგონეს ძალიან ინოვაციური და ახალი პროექტი, რომელიც აკავშირებს უნივერსიტეტებს ერთმანეთთან, წამოწყებული იქნება ეს ყველაფერი ოქტომბერში და ერთ დღესაც იმედი გვაქვს, რომ სტუდენტები მსოფლიოს გარშემო შეძლებენ, რომ ერთად ისწავლონ საერთაშორისო გარდა კომუნიკაციისა და ნეტვორკინგისა, რომელსაც აღნიშნავთ, და ეს ძალიან ცალსახად მნიშვნელოვანია, იმავდროულად საუბარია დიჯიტალიზაციაზე და იმავდროულად ზოგადად განათლების მიმართულების მდგრად სტაბილურ განვითარებაზე. მდგრადი და სტაბილური ეს შემიყვარდებოდა რას წარმოვიდგენდი, მაგრამ ეს არის ალბათ ის ყველაზე მეტად, რაც მგონია, რომ გვაკლია. აქ რა იქნება კონტრიბუცია ამ ტიპის ღონისძიებების და კონფერენციების, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივად ნეტვორკინგი მხოლოდ და ძალიან მაგარი ამბავი, რომ ზრუნვა სტუდენტების და მომავალ კომუნიკაციაზე. ამისთვის რა კონტრიბუცია გაიღო ამ ტიპის კონფერენცია? Well, it was the first planning conference for actually პირველად დაგეგმილი კონფერენცია, რომლის ინიციირებაც განსხვავებულ პლატფორმებზე განხორციელდა, სადაც სტუდენტებს ეძლეოდათ ციფრული მედიის საშუალებით ერთმანეთთან კომუნიკაციის დამყარება. ამ პროექტის მთავარი მიზანი არის სწავლების განახლება, რადგან ყველაფერი ციფრულიზებული იქნება. სტუდენტები იმუშავებენ პროექტებზე ერთად, მსოფლიოს სხვადასხვა ნაწილებიდან, ისინი სავარაუდოდ გამოიგონებენ ახალ რაღაცებს იმისთვის, რათა გაუმკლავდნენ ყველა პრობლემას, რაც დღესდღეობით არსებობს. ერთ-ერთი უმთავრესი საძირკველი ამ ყველაფრისა არის ციფრულიზაცია, მეორე კი განათლების სექტორის მდგრადობა. მდგრადობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა შეკითხვა დაკავშირებულია იმასთან, თუ როგორ უნდა ვასწავლოთ ახალ თაობას მდგრადი განვითარების მნიშვნელობა. ეს არის მეორე პროექტი, რომელზეც ჩემი კოლეგა მუშაობს. Be honest, Oliver, გულწრფელი რო ვიყო, დიჯიტალიზაცია დღესაც ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად მიმაჩნია საქართველოში, როგორც ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, თუმცა მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ დიჯიტალიზაცია იმდენად სულადია, იმდენად პროგრესულია და იმდენად სწრაფია, რომ ამისი აყოლა და მიყოლა დროში, მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევაა, რაც ნებისმიერ ქვეყანას, მაღალ განვითარებულსაც ან განვითარებაცაც თუნდაც როგორც საქართველოა აქვს. აქ რა ეტაპზე ვართ და კონფერენციაზე აი ამ ნაწილს რამდენად შევეხეთ? ძალიან კარგი შეკითხვაა. როგორც თქვით, ციფრულიზაცია დღეს ახალი მიმართულებით მიდის. და ვიტყოდი, რომ ყველაზე დიდი გამოწვევა არის ის, რომ ჩვენ როგორც მასწავლებლებმა და
ასევე სტუდენტებმა უნდა მოვახდინოთ ერთგვარი ადაპტაცია ახალი მიმართულებებისა, რაც საკმაოდ რთულია. დიდი გამოწვევა დაკავშირებულია იმასთან, რომ არ აღვიქვათ ახალი მედია როგორც უბრალოდ საშუალება, არამედ მექანიზმი, რომელსაც აქვს ინოვაციისა და ჩვენს ცხოვრებაზე ზეგავლენის უნარი. I'm sometimes very critical about digitalization. ძალიან კრიტიკულად ვუყურებ ციფრულიზაციას, რადგან ხშირად ვხედავთ ციფრულ მექანიკას, ციფრულ საშუალებებს, რომელმაც წესით უნდა გააუმჯობესოს არსებული სიტუაცია, მაგრამ უკუ ეფექტი აქვს ხოლმე. ამიტომ აუცილებლად უნდა დაუსვათ საკუთარ თავს შეკითხვა, როგორ შეგვიძლია ამ მექანიზმების გამოყენება. და როდესაც ციფრულიზაციის საკითხი დგას უკვე უნივერსიტეტებშიც, როგორ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ სწავლების პროცესი და შევცვალოთ ფაქტობრივად მთელი მექანიზმი. დიახ, მესმის, რასაც ამბობთ. At the same იმავდროულად თქვენ წარმოადგენთ ბრემენის უნივერსიტეტის გრადი განვითარების ვირტუალურ აკადემიას, გარდა იმისა, რომ განათლების ექსპერტი ბრძანდებით. რამდენად შეიძლება ამ გამოცდილების გამოყენება, ადაპტირება საქართველოში არსებული ვითარების გათვალისწინებით. ალბათ ეს ის კიდევ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, რაზეც აიკიც ბრძანებდა, რომ თქვენი მონაწილეობა და კონტრიბუცია ამ ტიპის კონფერენციებში და ისეც უფრო აქტიურად გამოიყენოს ქვეყანამ და მისმა მთლიანად განმანათლებელ სისტემამ. Sustainability and education. გრადი განვითარება განათლების სექტორში ძალიან საინტერესო და კომპლექსური საკითხია. Maybe from my point of view, და ჩემი გადმოსახედიდან მე სოციალურ მეცნიერებათა ექსპერტი ვარ, შესაბამისად გრადობაზე ფიქრისას ადამიანები უფრო ფიქრობენ გარემოზე, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი რამ დაკავშირებულია იმასთან, რომ სოციალური და კულტურული ნაკადი მთავარი მიმართულება იქნას სწორედ აღქმული. დავსვათ შეკითხვა, თუ როგორ გვინდა ვიცხოვროთ ამ პლანეტაზე, ამ ქვეყანაში, ამ ქალაქში, როგორ უნდა ვიცხოვროთ დღეს, როგორ შეგვიძლია წარმართოთ ცხოვრება. თუ კი სურს კონდეს პერსპექტიული და მშვიდობიანი მომავალი, შესაბამისად ეს შეკითხვა დაკავშირებულია მომავალთან უმთავრესად. ასეთ თემებზე ასეთი მცირე მასშტაბის კონფერენციები რამდენად შედეგიანი არის და რამდენად არის საომავლო პერსპექტივებზე გათვლილი. ანუ გარდა იმისა, რომ შეხვედრა მნიშვნელოვანია, აღინიშნა კიდეც კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის ინფორმაციის გაცვლის შესაძლებლობა, მაგრამ საომავლოდ გამოყენების პრაქტიკა რამდენად შეიძლება რომ იყოს ასეთ კონფერენციებზე დამოკიდებული და დღეს რა შედეგი გვაქვს? ეს არის დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ეს არის არა მარტო სამომავლო პერსპექტივა, ეს არის დღევანდელობა. უკვე 11-12 ოქტომბერს ჩვენ ბერლინში გვექნება ამ კონსორციუმის, ციფრული უნივერსიტეტების კონსორციუმის ხელმოწერა. ილიას უნივერსიტეტი არის საქართველოს მხრიდან წარმომადგენელი და გოეთეს ინსტიტუტი მხარდამჭერი, რა თქმა უნდა, და ჩვენ უკვე 2019 წლიდან ვიწყებთ ასეთ კურსებს. ის პლატფორმა, რომელზეც ციფრული უნივერსიტეტის ეს პროგრამა განხორციელდება, ჩვენ ილიას უნივერსიტეტში უკვე დანერგვირი გვაქვს, მასზე უკვე აწყობილია რამდენიმე მოდული, რომელსაც აქვე ადგილობრივად ვახორციელებთ. ეს ჩვენთვის ორმაგად მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს არის სწავლების ინტერნაციონალიზაცია, წარმოიდგინეთ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორების მიერ მომზადებული კურსები, თავისუფლად შეიძლება ასევე აიღოს გაიზიაროს ბრემენის, ბოხუმის, ბერლინის თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებმა. ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და გამოწვევა და მეორე ჩვენ სტუდენტებს ეძლევა საშუალება რომ თავისუფლად ასე ვთქვათ ჩვენ სასწავლო კურიკულუმებში ჩვენ უკვე ჩავაშენებთ ამ კურსებს და ის გახდება ჩვენი სასწავლო პროგრამის ნაწილი. რაც შეეხება შინაარსობრივ მხარეს, ეს არის მე ვთვლი რომ სრულიად ესე იგი ახალი ეტაპი, როცა იგივე ევროკავშირი ინტერესდება საუნივერსიტეტო სივრცის ჩართვით ამ იგივე კონფლიქტების დარეგულირებაში. ეს იქნება პირველი, ასე ვთქვათ, ექსპერტული წინადადებები უნივერსიტეტიდან, კონკრეტულად იმ კონფლიქტური რეგიონებიდან, რასაც შესთავაზებს
ევროპის და ამ აღმოსავლეთის პარტნიორების ქვეყნების სტუდენტებს და მათ შორის პოლიტიკოსებს, ხო? ეს არის საუნივერსიტეტო პერსპექტივა, როგორ ხედავს ამ კონფლიქტებს, იგივე მათი გადაჭრის და სტუდენტებისათვის არის შესაძლებლობა, რომ ისინი უკვე სამომავლო ხედებზე იყვნენ ჩართულები. თქვენ ახსენეთ, რომ უკვე ნაწილობრივ ილიას უნივერსიტეტი ამ ყველაფერს ახორციელებს. რა შედეგებია, რამდენად ათვისებადი არის და რამდენად არის მიმღებლობა სტუდენტების მხრიდან ასეთ პროექტებზე? ეს ციფრული უნივერსიტეტის ეს კონსორციუმი იმუშავებს Moodle-ის და კურსერას ფარგლებში და ჩვენ ამაზე უკვე გვაქვს არაერთ მაგალითად შესავალი თანამედროვე აზროვნებაში, სწორედ ამ პლატფორმაზე ხორციელდება, ეს ძალიან მოსახერხებელია სტუდენტებისთვის. სასწავლო კურსი სხვა უნივერსიტეტში გაგრძელების შემთხვევაში ფაქტობრივად ეგრეთ წოდებული კრედიტების ჩათვლის სისტემის ნაწილში, ანუ სრულად აღიარება მოხდება და არ იქნება განსხვავება. რა თქმა უნდა, ამას ყოველი უნივერსიტეტის ხარისხის სამსახური დაწვრილებით გადის და მან ის უნდა ჩართოს თავის სასწავლო პროგრამაში. ორივე თვალსაზრისით, როგორც შინაარსის, ისე ტექნიკური თვალსაზრისით, ჩვენ უკვე გვაქვს საერთაშორისო აღიარებული სამაგისტრო პროგრამა სწორედ რეგიონალურ კვლევებში, რომელსაც გლაზგოს უნივერსიტეტთან ერთად ვახორციელებ და თანაბრად, როგორც გლაზგოს უნივერსიტეტი, ისევე ჩვენ გავცემთ ამ დიპლომს, ანუ ისინი ნაწილ სემესტრს ატარებენ ჩვენთან, დანარჩენს იქ და ეს არის სწორედ, ასე ვთქვათ, დაინტერესება, ამიტომაც მოხდა, რომ ჩვენ უკვე გვაქვს გამოცდილება ამაზე, Erasmus+-ის ფარგლებში ხორციელდება ეს და ეს უკვე არის არა ერთი კონკრეტული პროგრამა, არამედ გახსნილი პლატფორმა, რომელშიც შეუძლია მონაწილეობა მიიღოს არა მარტო ამ პროგრამაზე ჩარისხულმა, არამედ ყველა უნივერსიტეტის, ილიას უნივერსიტეტის ყველა სტუდენტმა და აი მეორე პერსპექტივა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, აქ ერთი პატარა, ასე ვთქვათ, სამართლებრივი პრობლემაა, საქართველოში ონლაინ სწავლება არის ძალიან შეზღუდულად კანონის დონეზე დაშვებული. ჩვენ უკვე დავაყენეთ ეს ინიციატივა გოეთეს ინსტიტუტის მხარდამჭერი და კონსორციუმის მხარდაჭერით განათლების სამინისტროს წინაშე, რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, ამ საკანონმდებლო ბაზის დახვეწა. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მივყვებით ამ თემას გოეთეს ინსტიტუტთან და ილია უნისთან ერთად. ისე ქავტონო რაც არ არის დარეგულირებული ან აკრძალული ან ასახული, ის დაშვებულია და ესე მივყვეთ ამ ონლაინ სწავლებას ესე ჯობს და მე იმედი მაქვს, რომ მთავრობის წარმომადგენლებიც აკყვევიან. ულმესი მადლობა მბრძანებისთვის. სულ მალე ამ ძალიან საინტერესო ინტერვიუს ოლივერ ჰენგელბაინთან, ბრემენის დიგიტალ ცენტრის წევრთან და ბრემენის უნივერსიტეტის მდგრადი განვითარების ვირტუალური აკადემიის წარმომადგენელთან, იგი განათლების ექსპერტით გახლავთ, ნინო დობროჯგინძესთან, რომელიც ილიას უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე გახლავთ და აეგ პონკრატთან, გოეთეს ინსტიტუტის პროექტის, აი ამ პროექტის, რაზეც ვისაუბრეთ, განათლების ელჩები ქვეყნად შორის შუამავლების ხელმძღვანელი, ნახავთ bm.g-ზე. ძალიან საინტერესო თემაა და ამ თემას როგორც აღნიშნე მივყვებით კიდეც. გავიდეთ რეკლამაზე, ეს ჩვენთვის კარგი დრო არის აიმისოთ, რომ ჩვენ სტუმრები გავაცილოთ და ტევ-პირველმა და BMG-მ შემოსავლები შეივსოს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ივაჭყონია დაუბრუნდა სატელევიზიო სეზონს და ვიდრე სტუმართან ერთად პირველ ეთერს დავუთმობთ მოკლედ იმ შეხვედრის შესახებ, რომელიც გუშინ დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის წევრებსა და მის დღევანდელ სტუმარს შორის შედგა. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტი ვნახოთ სწორედ გუშინდელ შეხვედრაზე და სტუმრებთან ერთად მოგვიანებით გავაგრძელებთ საუბარს. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე და დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ივაჭყონია ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდნენ, სადაც კერძო სექტორის წარმომადგენლებმა ბიზნეს ომბუდსმენს მათთვის პრობლემური საკითხების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. არაერთხელ დახმარებია ბიზნეს ომბუდსმენი რიგი საკითხების გადაწყვეტაში და იმედს გამოთქვამთ, რომ დღევანდელი შეხვედრაც ისეთივე ნაყოფიერი იქნება, როგორც გასული შეხვედრები. ერთ-ერთი საკითხი არის ეტიკეტირების საკითხი, მთავრობის დადგენილება, რომელიც მიღებული იქნა სექტემბერში, მართალია გადაიწია მოქმედების ვადამ, მაგრამ რეალურად არსებობს რიგი საკითხები, რომლებიც შეიძლება არსებითად ძიმე ტვირთად დააწვეს კომპანიებს. ასევე არის ბიოპარკებთან დაკავშირებით რიგი კითხვები, რომელიც აქტის ძალას შესვლის მომენტიდან ცუდად არ შეიძლება რომ აისახოს კომპანიაც საქმიანობას და ამან დამატებითი ზიანი მიაყენოს მათ საქმიანობას. საკითხები შეეხო პლასტიკისა და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულირების წესს, ასევე არაალკოჰოლური სასმელების მარკირებასა და ხორბლის ავტოტრანსპორტის იმპორტირების აკრძალვას. ასოციაციის წევრებმა იმედი გამოთქვეს, რომ ომბუდსმენის აპარატი მათ პოზიციას სრულად გაითვალისწინებს. დღეს ჩვენი შეხვედრა გაიმართა საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციასთან. ორ ნაწილად იყო ძირითადი შინაარსი ამ შეხვედრის გაყოფილი. პირველი, სადაც ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი ლათვიანი საქმიანობის ანგარიში და ჩვენი გეგმები თუ რა სვაპირებთ იმისათვის, რომ ჩვენი ინსტიტუტის ეფექტურობა და მოქმედება კიდევ უფრო გაძლიერდეს ბიზნესის მხარდაჭერის ნაწილში და მეორე ეს იყო ინტერაქტიული ნაწილი, სადაც ჩვენ მოვისმინეთ ის საკითხები, რომელიც აწუხებს ამ სექტორის წარმომადგენლებს. შევთანხმდით, რომ იყოს უფრო მეტი კომუნიკაცია არის საკითხებთან დაკავშირებით, რადგანაც სექტორი იყოს ინფორმირებული იმ დაგეგმილ ცვლილებებზე, რომელიც არსებობს. იყო თემები, რომელიც უკავშირდებოდა იგივე ეტიკეტირების წესთან დაკავშირებულ საკითხებს, იგივე მარკირების წესთან დაკავშირებულ საკითხებს და საკმაოდ მრავალფენოვანი თემები იყო, რაზეც ჩვენ შევთანხმდით. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით რეკომენდაციის მომზადებას აპირებს, რითიც შემდეგში შესაბამის უწყებებს მიმართავს. როგორ იქნება რეკომენდაციები, რა თემებზე იყო მსჯელობა, რა შედეგით დასრულდა და როგორია კომუნიკაცია ზოგადად ამ ორ წარმომადგენლობას შორის. ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში და მას მიდლობთ ირაკლი ლექვინაძე საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენს. მოგესალმებით, მადლობა სტუმარმა მიდლობისათვის. მადლობა, რომ როგორ ჩაიარა შეხვედრა. მოგიწვიეთ და დავგვითმეთ ეთერი. შეხვედრა ჩაიარა საქმიან გარემოში, რა თქმა უნდა, შევიტყოდი რომ ანუ განსაკუთრებით ის პერიოდი, როდესაც უკვე მედი აღარ იყო და დახურული იყო იქ ისეთ სწავე საკითხებზე საუბარი, როგორც ზოგადად გენერალურმა მდივანმა ბატონმა ლაშამ გააჟღერა. იყო ის კონკრეტული საკითხები, რომელიც საკმაოდ ყივნეულად აისახება. იყო ერთ-ერთი საკითხი მაგალითად იგივე კომპანია ავტოსის, რომელმაც თავის წინვალე დარბაზზე დაგვითმოდა, მადლობა მინდა ბატონ გიორგი და კოტეს ულამაინძეებს გადაუხადო, არის გარკვეული ბიუროკრატია, მაგალითად აწარმოეს საქართველოს ფარგლებში საკმაოდ დიდ პროექტზეა საუბარი, სადაც 10 მილიონის ინვესტირებაზე არის და სადაც 200 ადამიანის დასაქმებაზეა საუბარი, თუმცა რაღაცა ბიუროკრატიული პრობლემების და გამო რაღაც საკითხი საკითხები ქალაქ თბილისის მერიაში, ესე ვიტყოდი, არის გაჭედილი. იმას რასაც ჭირდება 20 დღე და ახლოვებით უკვე 6 თვე არის საკითხი პრობლემატურად გას, რაც შეიძლება მათ ისევ ძიმე ტვირთად დააწყვეტ, იმიტომ რომ თუ დროში არ ჩაეტიენ, რომელიც სახელმწიფო წინაშე ვალდებულება აქვს აღებული, შემდეგ ჯარიმის სახით ჯარიმების გადახდა მოუწევს შემდეგ. ანუ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც უბრალოდ ხმამაღლა არ იყო გაჟღერებული, ეს პრობლემაც საკმაოდ წვავედ გას. აგრეთვე რა თქმა უნდა მიმდინარე პრობლემები, რომელიც დისტრიბუციაში არსებობს და დღიდან ჩვენი ასოციაციის დაარსებისა
საუბრობთ, კვლავ იმ პრობლემებს მიუბრუნდით და რა თქმა უნდა ის მიმდინარე დღესდღეობით რაც წვავეთ აწუხებს იგივე პარკების რეგულაცია, იგივე ეტიკეტირების თემაც, იგივე მარკირების თემა, რომელიც უკვე ბოლო 2 წელი არის და ფაქტურად სახელმწიფო გამოდის დონორად და ამ ყველაფერს აფინანსებს და 2019-ის დაახლოებით მოდელი არის რომ კვლავ დაეხმაროს, მაგრამ ჯერჯერობით უცნობი არის მომავალში როგორ იქნება და რამდენი ხანი გასტანს, რადგანაც ისეთ წყულ კომპანიას როგორიც არის თქვა Coca-Cola, მისთვის საკმაოდ ძიმე ტვირთი იქნება. სახელმწიფოსგან დახმარება, რაც ქმნის პრობლემას, ის პრობლემა გადაწყვეტილი არ არის და ჯერჯერობით არ ჩანს როგორ შეიძლება ეს ზუსტად ამაზე არის და საუბარია ისევ იმაზე, რომ საბოლოო მომხმარებლისთვის გაძვირდება პროდუქცია და იმდენად თქვა ბევრი თემა ჩამოთვალე და აუცილებლად მიუბრუნდებით, მაგრამ ირაკლის მინდა ვკითხოთ ჩვენ თქვენი წინასწარმოებისას რამდენიმე ის ძირითადი თემა გამოვყავეთ, რომელიც ბიზნეს ომბუდსმენის აპარატისათვის ძირითადი სამუშაო მიმართულებებია. გუშინდელი შეხვედრის ჯერ საერთო შეფასება მინდა თქვენგან მოვისმინო, არის თუ არა ამ ბიზნეს გაერთიანების შემთხვევაში განსხვავებული პრობლემები დღის წესრიგში თუ ისევ ტრიალებთ იმ ძირითადი პრობლემების გარშემო, რომელიც დღეს დგას ქვეყანაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს მივესალმები. რა თქმა უნდა, სექტორის გააჩნია თავისებური პროფილური პრობლემები, ბუნებრივია, იმიტომ რომ წარმოადგენს დისტრიბუციის და რიტეილის მიმართულებას. საერთო პრობლემებიდან მოდი ვთქვათ, ორ ნაწილს გამოვყოფთი, რაზეც ჩვენ ყოველთვის საუბრობთ, ეს არის რა თქმა უნდა გარკვეული დრო და ბიუროკრატიის ნაწილი შუარგოლში, როდესაც ხდება რიგი საკითხების გაჭიანურება, ეს ერთი. და მეორე, იგივე რეგულაციები თუ ტექნიკური რეგლამენტები, რომელსაც ჭირდება ზოგადად მეტი კომუნიკაცია. ეს ორი საერთო საკითხებიდან ეს ორი საჭიროების სუბიექტური გარემოებებით არის განპირობებული თუ ობიექტური გარემოებებით, ანუ პრობლემების სუბიექტური მიზეზებით არის თუ ერთიც და არის ალბათ მეორეც, ეხლა ყველა საკითხს თავის შინაარსი აქვს, თუმცა ჩვენ მომხრევართ ყოველთვის რომ იყოს მეტი კომუნიკაცია ამ ნაწილში, გუშინ დაისვეგ საკითხი და ჩვენ ალბათ უახლოს პერიოდში რასაც გავაკეთებთ, რაც ალბათ მთელი ბიზნესისთვის იქნება ძალიან საინტერესო, ეხლა ყველა სახელმწიფო უწყებასთან მუშაობთ იმისთვის, რომ თუ რამე ტექნიკური რეგულაცია დაგეგმილი და უკვე დასრულებული და არსებობს მისი ამოქმედების ვადები, ჩვენ გვინდა ამის უკა გავაკეთოთ და გავაკეთოთ ამისი მხარდაჭერა პრომოუშენის ნაწილში, რომ ყველა ბიზნესმა აბსოლუტურად სრულად იცოდეს რა დროს რა რეგულაცია შემოდის, რომ ვადებთან დაკავშირებით იყოს მოსაზრებების შემხვედრი, თუ ვერ ასწრებს მომზადებას ბიზნესი ამისთვის, რომ ამის ფორს-მაჟორში არ ვიმსჯელოთ შემდეგ ამაზე, როდესაც შინაარსი მეტნაკლებად ან მისაღებია, ან არ არის მისაღები, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ როდესაც ახლა რეგულაცია შემოდის და ცნობილია ბიზნესი ამისთვის ემზადება, მაგრამ ყველაზე დიდი სირთულე ამ ნაწილში არის დროშის სწრაფად შესვლა მისი ძალაში ყოველთვის, იმიტომ რომ აქ გადაწყობა ყოველთვის ჭირს. ნუ ახლა მეორე მხარესაც ვიტყვი, გუშინაც ვთქვით ამაზე, რომ არის შემთხვევები, როდესაც ბიზნესმა იცის გარკვეული პერიოდით ადრე, მაგრამ ნუ აი მაინც ბოლო წუთამდე ცდილობს, რომ რაღაცა ამ საკითხზე არ კონდეს დიდი ყურადღება, ამ შემთხვევებიც ქონია სამწუხაროდ ჩვენთან, როდესაც აი ერთი საკითხი გვაქვს, რომელზეც აი მუდმივად მიდის კომუნიკაცია ხა ამ წუთში ჩვენთან გარკვეულ ბიზნესმენებს. ეს არის ფინანსური ანგარიშებების სისტემის შემოსვლა, ახალი სტანდარტის, რომელიც უკვე 1 ოქტომბრიდან უნდა შემოვიდეს. ორი შეხვედრა გავმართეთ ამასთან დაკავშირებით. ბიზნესთან ასე ვთქვათ, იყო დაინტერესება რამდენიმე კომპანიის მხრიდან და ჩაინიშნები, ეს გაზიარება გავაკეთეთ, მაგრამ ნუ აი ძირითადი ნაწილი რაღაც მემოლოდინი მაქვს, ალბათ ძალაში როცა შევა, მე შეიძლება იყოს ამაზე უკავშირ. თუმცა ამას დავანებოთ თავი, მაინც ჩვენ მეორე მხარეს გონია რომ მეორე მხრიდან უფრო არის ამ პრობლემისთვის უფრო მეტი ყურადღება საჭირო, ამიტომ გონია რომ ერთ-ერთი წამყვანი რაც იყო ეს ორი ძირითადი ნაწილი რაც გამოვყავი, საერთო პრობლემებიდან ეს იყო გუშინ, რაც შეიძლება ითქვას რომ გამოკვეთილად თქვა. დანარჩენი იყო კონკრეტული საკითხები, რაზეც ივამ ისაუბრა, ჩვენ თითოეულ საკითხი მონიშნული გვაქვს და უკვე ზოგს შუამდგომლობით, ზოგს ჩვენი რეკომენდაციით ვცდილობ ვეცდებით რომ ეგ საკითხები მივყვანოთ ბოლომდე აუცილებლად. თუმცა იგივე საკითხს გავაგზავნეთ, რომ არის იგივე მსხვილი კომპანიები, რომლისთვისაც უფრო მარტივი არის ხელმისაწვდომობა, იგივე მაცნეს კუთხე და იციან თქვა როგორ მიყვნენ ამ ყველაფერს, მაგრამ მათ მეორე პრობლემა აქვთ, რომ ანუ კომუნიკაცია უჭირთ
შემდეგ უკვე სახელმწიფო სტრუქტურებთან. იქ სადაც უნდათ რომ თავიანთი ხმა მიაწვდინონ. პირიქით უკვე თქვათ სხვა კუთხით ცირე და საშუალო ბიზნესს უბრალოდ უჭერს. თუ მათთან უფრო აქტიური კომუნიკაცია არ იქნება, თქვათ ყოველდღიურად არ იქნება იმის გაჟღერება, რომ ხვალიდან შემოდის ეს რეგულაცია და რა ის რომ სადღაც ჩაკეტილ სივრცეში მოხდა ამ ყველაფრის განხილვა, დაიდო და 1 სექტემბერს თქვათ ეტიკეტირება შემოდის, ბრძანება შემოდის, რომ ყველა პროდუქცია რაღაც გარკვეული ეტიკეტირებით უნდა გამოვიდეს და უნდა აკმაყოფილებდეს ამ ნორმებს. ძალიან რთულია ბაზრის გადაწყობა, განსაკუთრებით ახლა რა თქმა უნდა დიდი მადლობა ბატონ ირაკლის რომ დაგვეხმარა და შუამდგომლად და ნახევარი წლით გადაიწია, მაგრამ არის იქ რიგი პრობლემები, როცა გრძელვადიან პროდუქციაზეა საუბარი, რომელსაც ვადა აქვს წელიწად ნახევარი თუნდაც 2 წელი და უკვე დახლზე დევს, შეიძლება რიგ შემთხვევაში საკმაოდ სერიოზული პრობლემის წინაშე აღმოჩნდეს, როდესაც უკვე ეს რეგულაცია ძალას შემონახვა წლის შემდეგაც და მოუწევს საკმაოდ სოლიდური ჯარიმების გადახდა ამა თუ იმ კომპანიას. ამიტომ რაღაც ახალ ფაზაში არის იცით შესული, ბიზნესის და სახელმწიფოს ურთიერთობა და რაღაც გარკვეულად კარგი რგოლი შეიძინა იგივე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა და თვითონ საკმაოდ აქტიურად არის ჩართული და საკმაოდ დადებითად ვართ უყოლა განწყობილი, იმიტომ რომ არაერთი პრობლემა გადაჭრილა მათი შუამდგომლობით. და თვლი რომ რაზე ველოდებით რეაგირებას და შემდეგ უკვე ბატონი ირაკლის განზოგნებებს ეძლებლობა რომ აი მისი რეალურად შესრულების თქვათ რა მექანიზმები არსებობს, ხას რომ თქვათ გუშინ შეხვედრაზე რა საკითხები არის დაყენებული, რომელზეც აი წლის ბოლომდე ველოდებით რომ რაღაცა პასუხი იქნება, კომუნიკაცია შედგება უახლოესი 2 კვირის განმავლობაში. ხო, რა შეიძლება? იცით, ყველა საკითხი რაც იყო გუშინ დაყენებული, ვთვლი რომ ყველა საკმაოდ აქტიური იყო და ყველა უნდა იყოს ყურადღება მიქცეული. ყოველ შემთხვევაში პასუხი უნდა გაგვეცეს, თუ ამ პრობლემას ვერ ჭრით, რატო ვერ ჭრით. მოდი ჩამოთვალოთ საკითხები. ერთ პარკებთან დაკავშირებული პრობლემა. ამ შემთხვევაში რა არის პრობლემატური ბიზნესისთვის? ამას სწორედ ეს ის საკითხია, მე ასე მგონია, ყოველ შემთხვევაში, როცა ბოლო 3 წელია თითქმის ამისათვის ვემზადებით, რამდენჯერმე გადავადდა კიდეც ეს სრულება. აი რა პრობლემა აქვს ბიზნესს ამასთან? ბიზნესს აქვს შემდეგი პრობლემა, ნახეთ ისე ვიქმნებდივართ, რომ ეს არის პროდუქცია, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი ვარგისიანობა. ანუ რომელიც თუნდაც იგივე ქსელში არის მოქცეული ეს პროდუქცია. საკმაოდ დიდ ხარჯებთან იქნება, რომ ამოიღო და ასე შემდეგ, თქვა, ანუ გაანადგურო ხო ხდებით, ეხლა რამხელა ტვირთზე არის საუბარი, აქ უბრალოდ ამ თემაზეა და გარკვეული კიდე ალბათ არის შიგნით რეგულაციაში გარკვეული ცვლილებები ალბათ შესატანი, უფრო მეტი სიცხადისთვის რაღაცეები არის ჩასამატებელი, იმიტომ რომ იქ არის ორაზროვნად რაღაც გარკვეული დეტალები სიღრმისეულად რო არ ჩავყვა და უფრო მეტი სიცხადისთვის შეიძლება რაღაც თითო ფრაზა იყოს დასამატებელი, რაც უფრო მეტ შვებას მოგცემს და გაგვიმარტივებს ხვალე იგივე მაკონტროლებელთან ურთიერთობას. ან ყველაზე მარტივი რო გითხრა, აგრეთვე ნარჩენების მართვასთან გქონდა ჩვენ ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით საკმაოდ წვავე დააყენა იგივე კოკა-კოლამ, იმიტომ რომ 2019 წლის ბოლოდან შემოდის თუ არ ვცდები ზუსტად ეს რეგულაცია და ანუ გარკვეული ტვირთი იქნება კვლავ ყველა იმ კომპანიის, რომელიც არის მწარმოებელი და რომელიც არის შემოტანი და ანუ იგივე ითხოვა უფრო მეტი ჩართულობა ბიზნესის და უფრო მეტი ცხადი იყოს ბიზნესისთვის, თუ რა როლი უნდა კონდეს მათ, იმიტომ რომ საბოლოოდ ისე ბიზნესზე გადადის და ანუ რაღაც ჩაკეტილ სივრცეში მიდის კვლავ საუბარი გარკვეულ ექსპერტებთან, ვისთან ესეთ ის გათვალისწინებით, რომ პირადად თქვენ და თქვენი აპარატი განსაკუთრებით BMG-ისთვის დარწმუნებული ვარ სხვა პასუხისმგებლიანი მედიისთვის ესეთიც არსებობს გარკვეულ ბარომეტრს წარმოადგენთ. ჩვენ ვაკვირდებით საკითხებს თქვენ აქტივობას და როცა ვხედავთ რომ ეს საკითხების რაოდენობა არის ირაკლი არა მილევად რეჟიმში, არამედ ის პირიქით იზრდება, ხომ არ ჩდება საჭიროება იმ ტიპის შუამდგომლობის ან რეკომენდაციებისა ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის მხრიდან, რომ ერთგვარად სისტემური გადაწყვეტილებებიც იქნას მიღებული, იმიტომ რომ ფაქტია, რომ თქვენს მიერ შედგენილი ანალიტიკით და ანალიზის შედეგად ჩვენს მიერ ეს სრულთან ხვედრაშია გადაწყვეტილების მიღება ერთ-ერთ თავარ პრობლემად დგას. ნიშნობა არ აქვს ის საშუალო რგოლშია ქვევით თუ ზევით. ამას ბიუროკრატიაც ემატება და მეორე, ჩვენ გვინდა ვიხილოთ გადაწყვეტილებების მიღება, მომრავლდა გადაწყვეტილებები, რომელიც ვადდება დროში. ანუ გადავადდა ნახევარი წლით და ამაზე ბიზნესი ნახევარი წლით ბედნიერია. მერე გადავადდება 1 წლით და ხომ არ ჯობს რომ რაღაცა საკითხებს გარკვეულწილად წერტილი დაესვას გადაწყვეტილების მიღების კუთხით. ეს განცდა მარტო მე მაქვს თუ თქვენ სიზიარებთ ამ შეხედულებით. საკითხებზე ჩვენ მუდმივად გვაქვს საუბარი და ბუნებრივია ერთის მხრივ ინდივიდუალურ საკითხებზე ინდივიდუალური მიდგომა, სისტემურ საკითხებზე უკვე სისტემურად ისმება საკითხი. რა ვიცი, მედი გვაქვს რომ ეს საკითხები, რაზეც ჩვენ ესე საუბრობთ, თუნდაც ღიათან, თუნდაც როცა
გვაქვს შესაბამის უწყებებთან შეხვედრები ეს სისტემურ საკითხებზე არის მზაობა პირდაპირ გეტყვით რომ იქნას კაცრი გადაწყვეტილებებიც და რეალური ნაბიჯებიც და მე იმედი მაქვს რომ ეს სისტემური საკითხების ნაწილში ეს ნაბიჯები იქნება თვითონ როცა სისტემურ საკითხებზეა საუბარი ან კითხვა მიჩნდება ბოლო დღეებია ხშირად საუბრობთ ინვესტორების მხრიდან სწორედ კითხვებზე პრეტენზიებზე კომუნიკაციის მოთხოვნაზე რატომ არის საჭირო რომ შედგეს შეხვედრა ასოციაციასთან რატომ არის საჭირო რომ მედიის შედგეს იმისთვის რომ შემდეგ კომუნიკაცია დაიწყოს რატომ არის საჭირო რომ მედიიდან ისმოდეს ჩვენს გარეშეც ეს კომუნიკაცია არსებობს კიდევ ერთხელ ვამბობ ხა იგივე შესაბამის პროფილის სამინისტროები ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან ბევრი ინვესტორს ხვდებიან სადაც ჩვენი ჩართულობა უბრალოდ აუცილებელი არ არის, როდესაც ეს პირდაპირ კომუნიკაცია მიმდინარეობს. უბრალოდ თუ არის რაღაც გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება გარკვეულ შუარგოლში შემდეგ ფერხდება, ან ასე შემდეგ უკვე აქ მივდივართ ჩვენ და ბუნებრივია ამის ინფორმირებას შემდეგ ვაკეთებთ. ეს კომუნიკაცია მიმდინარეობს. ბუნებრივია იგივე პრემიერ-მინისტრი, იგივე ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი ძალიან ბევრ ესე ვთქვათ ყოველდღიურ შეხვედრებს აკეთებს, მაგრამ საჭიროა შემდგომ ასე რომ ვთქვათ, აი ესე ვთქვათ, მიყოლა ამ საკითხების ისე რომ ინვესტორს არ გაუჩნდეს განსტარო დროშის საფრთხე მიყვება ეთერიდან და იმედი მაქვს რომ შემდეგ კვირიდან უკვე სრულად ამოქოქილი იქნება. კი და რა თქმა უნდა მე აქვე გავამახვილებ რომ ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის დრო და ანუ კი არა რა თქმა უნდა დროის ფაქტორი არის განსაზღვრელი და ამიტომ ყოველთვის სამწუხაროდ ეს დრო დიდია და ის ადამიანები სახელმწიფო მოხელეები ჩინოვნიკები რომლებიც არიან სახელმწიფო ბიუჯეტზე დამოკიდებული თავის ხელფასით რომ ირაკლისთან და მის სამსახურთან თავმოყრილი საკითხები არის ერთ-ერთი განსაზღვრელი ჩვენთვის რა და მეორეს მხრივ ჩვენ უყურებთ საკითხებს ივა ირაკლი როგორ იღება უმეტესობა მათთაგანი არის გადავადების რეჟიმში მე მგონია რომ მენეჯერული გადაწყვეტილების მიღების თვალსაზრისით ეს არ არის პროდუქტიული ჩვენ თუ გვინდა ერთ წელიწადში ისე ვაძვრეს რომელიღაც სახურავზე უკვე ერთი კი არა სამი მძღოლი და რაღაცა მგონია რომ ეს იგივე ხორბალთან დაკავშირებით შეიძლება და სხვა ტიპის გადაწყვეტილება გავიგე ხა ერთი წელიწადი რომ სიმშვიდეა მაგრამ არ მგონია 363 დღეს ვინმე დამოკიდებულება შეიცვალოს. უბრალოდ, არ ვიცი, მე სულ მინდა რომ როგორც ბიზნეს ომბუდსმენი აქტიურობს და მე ვიცი კადრს მიღმა, სატელევიზიო კადრს მიღმა შეხვედრები ირაკლისი და მისი გუნდის. უბრალოდ ეს რომ მომრავლებულია, ჩემთვის არ არის კარგის ნიშანი, ამას ვამბობ, თორე საქმეს მათ რა დაუვლებთ, ჩემო ბატონო. იმდენი მიმართულებაა, რომ მე მგონი, რა ვიცი. რუკა რომელიც ახსენა ირაკლი ძალიან დიდი იქნება. არა ერთხელ ბევრი პრობლემა გადაგვიწყვეტია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ხარდაჭერი და აქვე მინდა გავაჟღერო რომ გარდა იმისა რომ თქვათ ბატონი ირაკლი გვეხმარება ჩვენ ურთიერთობაში სახელმწიფო სტრუქტურებთან ესეთი მოსაზრება დაფიქსირდა გუშინ და მინდა ვთქვა გარკვეულწილად მედიატორის როლი ითამაშოს იგივე დისტრიბუციას და რიტეილ სექტორთან იმიტომ რომ მოგეხსენებათ ყოველდღიურად იზრდება რიტეილ სექტორი ცელური სუპერმარკეტები ჰიპერმარკეტები და უფრო მეტად მატულობს ის პრობლემები რასაც ყოველდღიურად საუბრობდი თქვენი ეთერით ამიტომ გარკვეულწილად მედიატორის როლი ვთხოვეთ რომ ითამაშოს მომავალში და დააბალანსოს ის ურთიერთობები რომელიც რაღაც შეუცვლელად პროცესში არ გადაიზარდოს ხვალდაზეგ იმიტომ რომ რაღაც არის გარკვეული სექტორი რიტეილი რომელიც არის უკონტროლო მე ესე ვიტყოდი იმიტომ რომ რაღაც გარკვეული წილის გარკვეულწილად კონტროლი ჭირდება ისე როგორც ბანკები იყო ადრე და საფინანსო ორგანიზაციები რომელსაც საერთოდ კონტროლი არ ყავდა და დღეს უკვე შესაბამის კონტროლი აქვს ვთვლი რომ იმდენად გამსხვილებულია და იმდენად გაძლიერებულია და ასობით მილიონი ლარი არის სადისტრიბუციო კომპანიების ჩალექილი და ხვალ რა ბედიელის თუ ისე არაკეთილსინდისიერად მოიქცეს როგორც არაერთი მოქცეულა ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს როგორც ქართული აგრეთვე არაქართული კომპანია საკმაოდ სავალალო მდგომარეობას ჩაგდეს არა მარტო ჩვენ სექტორს არამედ საქართველოს ეკონომიკასაც ხმამაღლა შემიძლია. ივა მახსენა და მინდა ჩვენი საუბრის ბოლოს ვისარგებლო ამ შემთხვევით და მე ვიცი თქვენი ჩართულობა იმ თემატიკაში რაცაც გვია ეროვნული ბანკის რეგულაციები მე პირადად თვლია ჩემი მოსაზრება არის რომ რეგულაციები რომელიც ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო ის სასარგებლო იყო ბევრი მიმართულებით მაგრამ ეხლა მგონია რომ პინა ზედმეტად გადაიწია იმ კუთხით რომ ცალკეული სექტორების საერთოდ
ინფორმაციის მიღმა დარჩნენ, მაგრამ ის გადაწყვეტილებები, რომელიც უკავშირდება არა მხოლოდ რითეილს ამ შემთხვევაში, არამედ მთლიანად ეკონომიკის დაგრეიტებას, უბრალოდ ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს მიჩენს. ამაზე მიდის თუ არა კომუნიკაცია, ანუ ჩათულობა თქვენი ვიცი, მაგრამ პერსპექტივა რა აქვს 1 ნოემბრიდან შესაძლოა ამოქმედებას. აი ეს ეხება მიკროსაფინანსოებს, ეს ეხება მთლიანად დაკრედიტებას ყველაფერს. ჩვენ მიკროსაფინანსოებთან ქონდა ამ საკითხზე კომუნიკაცია, ну თავის დროზე რეკომენდაციაც მოვამზადეთ, სადაც ზუსტად ამოვწევთ ის პრობლემატიკა, რომელიც შეიძლება ამ რეგულაციების შედეგად მოყოლოდა და მაშინ ჩვენ თქვით მე თქვენ ეთერში ვთქვაში რომ მაკროდონეზე ეს იყოს გამართლებული იგივე თუნდაც დავლენების ნაწილის შესამცირებლად და შესამსუბუქებლად, თუმცა მიკროდონეზე იქ იქნებოდა პრობლემები გარკვეული კომპანიების მერთული. დღესაც ეს პოზიცია გვაქვს და ნუ რა ვიცი, ამაზე გვაქვს კონსულტაციები, თუმცა ნუ არის ეროვნული ბანკის პოზიცია, რომელიც არის ამ საკითხთან დაკავშირებით რა. მეგობრებო, ხო, გუშინდელ შეხვედრაზე ვიტყვი, რომ რამდენიმე საკითხია უკვე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მოქმედებები, რამდენიმე შუამდგომლობა იქნება, რამდენიმე რეკომენდაცია იქნება, რომელიც გუშინდელ დასმულ საკითხებს მოყვება აუცილებლად შედეგად და ამას ჩვენ გავაგრძელებთ ამ საკითხებზე ხარდაჭერას. BMG-ის ეთერებში თუ იმაზე ხშირი იქნება ვიდრე ჩვენი თანამწამყვანის, მე მხოლოდ გამიხარდება. ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და საქმიანი დილის თანამწამყვანი და ბატონი ირაკლი ლექვინაძე, საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი. მადლობა მას ნომრობისთვის. რეკლამაზე გავალთ და ეროვნული ბანკის მოსალოდნელ რეგულაციებზე, რომელზეც უკვე გარკვეულწილად ვისაუბრეთ, გავაგრძელებთ. ეს შენგელიასთან საუბარს გაგვეულდეთ, სულ მალე ვაგრძელებთ საუბარს საქმიანი დილაში. ბანკის გადაწყვეტილებით საფინანსო სექტორს დაკრედიტების ახალი რეგულაციები უწესდებათ. მისვებს საცალო და დაკრედიტების ახალ ინსტრუქციასთან დაკავშირებით ორი ძირითადი შენიშვნა აქვს. ეს ეხება სპეციფიური სეგმენტისათვის, მაგალითად, როგორც არის სოფლის მეურნეობის სექტორი, შემოსავლების დადასტურების საკითხი და ასევე სესხის მომსახურების კოეფიციენტი. როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ამბობენ, ეროვნულ ბანკს სურს საცალო დაკრედიტების ინსტრუქციის ახალი დოკუმენტი დაჩქარებულ რეჟიმში მიიღოს და შესაბამისად, კერძო სექტორთან კონსულტაციები ერთი კვირის განმავლობაში დაჩქარებულ ტემპში ჩაივლის. ცვლილებები საბანკო სექტორისათვის 1 ნოემბრიდან უნდა შევიდეს ძალაში. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ახალ რეგულაციებს უკვე 1 იანვრიდან დაექვემდებარებიან. ბანკის, ეროვნული ბანკის და მიკროსაფინანსო ასოციაციის აი ამ ასოციაციებს შორის გამართული შეხვედრის შესახებ ყოფა გვენეტაზე ბრძანა, რომ რეგულაციები გარკვეული დროის შემდეგ ამოქმედდება. ამ პერიოდში ეწყობა დამატებითი შეხვედრები და იგეგმება კონსულტაციები, მოდი ესე ვთქვათ, ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებით. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბიზნეს სესხების შესახებ საუბრისას ამბობს, რომ ბიზნეს სესხებზე სიახლე არ გავრცელდება. რაზე გავრცელდება ან არ გავრცელდება, რა ეტაპზეა კონსულტაციები, რა გვაქვს დღევანდელი სტატუსი დაანონსებული. ეს შენგელია, იგი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავთ. დიდი მადლობა ბატონ ბესო, დილა მშვიდობის მობრძანებისთვის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თემა მე ვატყობ, რომ ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ ჯერჯერობით მხოლოდ ხურდება, ისწრება მხოლოდ საფინანსო სექტორს. ესეც ფაქტია და გახურების მიზეზიც რეალურად ეს არის. ამ სიტყვის პირდაპირ და ეხა გადატანითი მნიშვნელობითაც. მაგრამ მე მაინტერესებს უფრო დეტალურად შეხვედრა, მისი საქმიანი ნაწილი ცალსახად ცხადია და რა ეტაპზეა ეს კონსულტაციები, იგეგმება თუ არა გარკვეული ცვლილებები, თუ აი რა ეტაპზე ვართ, სტატუსი რა არის მდგომარეობის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მომბრძანებისთვის. თანამდებრულად რომ მიყვეთ, არსებობდა რამდენიმე ვერსია ამ დებულების პროექტის. ერთი იყო, რომელიც რამდენიმე თვის წინ გაგვაცნეს და მალევე შევიდა, ანუ 7 მაისიდან მაისის რეგულაციები. და ნუ იმ დროს თავიდანვე ეს დებულება უფრო მორგებული იყო იმ ნაწილზე საცალო დაკრედიტების, სადაც არის ადამიანებისაც აქვს ოფიციალური შემოსავლები ხელფასის სახით, რომელიც აღრეცხვაც ხდება საბანკო ანგარიშების მეშვეობით, ასე შემდეგ და გარკვეული სეგმენტისა მეწარმეების, როგორც იყო ასევე ჩამოყალიბებული თვითონ დებულებაში ტაქსის ბრძოლები, პროფილაქტიკაში დასაქმებული ხელოსნები და ასე შემდეგ ძიძები. თუმცა გამორჩენილი იყო მთავარი ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი, რომელიც რაოდენობრივადაც ძალიან დიდია და ესეთი მოწყვლადი სეგმენტია და ასევე არის ტრადიციული მიკროსაფინანსო სეგმენტი, როგორც არის თქვა თუნდაც სოფლად თვით დასაქმებულები, რომელიც სტატისტიკის მონაცემებით სადღაც 840,000 ადამიანია, ხო? აი ეს იყო ძალიან კრიტიკული.
შემდეგ პირველი შეხვედრისას და კონსულტაციებისას ჩვენ ამაზე გავამახვილეთ ყურადღება, უკვე აღარ ჩავყვევით სხვა ტექნიკურ საკითხებს, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, ხო, იმიტომ რომ ხელა სეგმენტებს შეებოდა. შემდეგ რა თქმა უნდა მოყვა რეაქცია ეროვნული ბანკიდან, მან გაგვიმარტეს რომ ფაქტიურად ეს ფორმულირებაში იყო გამორჩენილი, თუმცა ისე მოიაზრებოდა და შემდეგ იქნა ჩამატებული. თუმცა ასევე ამ სეგმენტის განხილვისას აღმოჩნდა, რომ ეს დებულება აბსოლუტურად ვერ მოერგებოდა ვერანაირად ამ სეგმენტს, იმიტომ რომ ფაქტიურად ტექნიკურად შეუძლებელი ერთის მხრივ ამის ჩამოყალიბება, თუ როგორ უნდა მოხდეს შეფასება და შემოსავლის აკადემიურ დონეზე დადასტურება ეროვნული ბანკისთვის და ასევე რთულდებოდა ჩვენი მხრიდან ამ ყველაფრის აღსრულება, შესრულება. აი სწორედ ამ დროს გახურდა უკვე მოლაპარაკებები და კონსულტაციები და შემდეგ თვითონ დეპარტამენტის ხელმძღვანელის მიერ საკრედიტო რისკების დეპარტამენტზეა საუბარი წამოვიდა წინადადება რომ ჩვენ თვითონ მიგვეწოდებინა მათთვის ჩვენი ვერსია თუ როგორ უნდა მომხდარიყო შემოსავლების დადასტურება და კომუნიკაცია შემდგომ ეროვნულ ბანკთან. აქ ასევე მნიშვნელოვანი მეორე კომპონენტი არის PTI, ანუ პოპულარულ ენაზე რო გადავიტანოთ, სესხის მომსახურების კოეფიციენტი, რომელიც ასევე ძალიან კრიტიკულია. ამ კომპონენტშიც ჩვენ შევთავაზეთ ჩვენი ვერსია დაახლოებით 10%-იანი ბიჯების დამატებით. იმიტომ რომ წინასწარ ტესტირება რო ჩავატარეთ, წარმოდგენილი ვერსიით თითქმის წარმოუდგენელი ხდებოდა დაკრედიტება, გაგვეგზელებინა ამ იხილავენ ახლა ამ თქვენს მიერ მიწოდებულ ვერსიებს? დიახ, PTI-სთან დაკავშირებით თავიდანვე გვითხრეს, რომ შესაძლებელი იყო თქვათ განეხილად და საუბარი იყო დიფერენცირებულ მიდგომაზე მიკროსაფინანსოებისთვის და თქვათ კომერციული ბანკებისთვის. თუმცა იმ ვერსიაში, რომელიც ბოლოს იქნა წარმოდგენილი, არ არის დიფერენცირებული მიდგომა, უბრალოდ 5%-იანი ბიჯებია დამატებული, თუმცა ჩვენ ვთვლით, რომ ჯერ კიდევ საკმარისი არ არის. შემდეგ მოკლედ ანუ ეს ჩვენი შენიშვნების პროექტი დაახლოებით თვენახევრის წინ იყო გადაგზავნილი და ჩვენ ველოდებოდით, რამდენადაც აისახებოდა შემდგომ ვერსიაში, პროექტში დიახ. ასევე დაახლოებით 2 კვირის წინ შედგა ასევე საქმიანი შეხვედრა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბარტონი მურთაზი, კიკორია. აქ კიდევ სხვა საკითხების დაემატა ამ შეხვედრას, როგორც იყო სამოქალაქო კოდექსში განხორციელებული ცვლილებები, რომელიც ასევე საკმაოდ ისე მწვავე დაისახება ჩვენ საქმიანობაზე. და სწორედ ამ შეხვედრისას ჩვენ მივიღეთ დაპირებები, რომ უახლოეს დღეებში ეს ჩვენი ვერსია აისახებოდა რაღაც დოზით ამ პროექტში და მოსალოდნელი იყო პროექტის მნიშვნელოვანი გადახედვა, უფრო შემსუბუქების კუთხით მიმართულებით. თუმცა აი რამდენიმე დღის წინ, დაახლოებით 3-4 დღის წინ მივიღეთ კიდევ ერთი ვერსია, რომელიც იყო ძალიან ხისტი, არანაკლები ვიდრე პირველადი ვერსია ამ პროექტისა, რომელმაც ძალიან დაგვაბნია და შესაბამისად საერთოდ არ იყო ახლოს ჩვენს მოლოდინებთან. და შეხვედრაზე ამ შესაბამისად და ასევე იყო მოთხოვნილი რომ შენიშვნები წარგვედგინა მომდევნო დღისთვის. თუმცა ეს შენიშვნები როგორც მოგახსენეთ, ისედაც გაგზავნილი იყო. და ამ სიტუაციაში მოხდა დაჩქარებულად ვთხოვეთ ბატონ კობაგვენეტაძეს შეხვედრა და მოხდა შეხვედრა, სადაც განვიხილეთ ის მწვავე საკითხები, რაც ჩვენთვის კრიტიკული იყო. შემდეგ აღმოჩნდა ის ჩვენთვის გადმოგზავნილი ვერსიაც არ არის ის ბოლო დრაფტი, რომელიც განსახილველია და აი გუშინ ან დღეს ველოდებით კიდევ ერთ ვერსიას, სადაც როგორც გვითხრეს ზეპირად განგვიმარტეს, პრინციპული განსხვავება არის იმაში, რომ იქნება დიფერენცირებული მიდგომა ბიზნეს მიზნობრიობის შემთხვევაში და სამხმარებლო მიზნობრიობის შემთხვევაში. თუმცა აქაც ძალიან ბევრი ტექნიკური საკითხია დასავლელი გასახდით. ბიზნესთან მიმართებაში არაფრის შეცვლას დიდად არ აპირებენ, ხო? პირიქით, ანუ ბიზნეს მიზნობრიობის შემთხვევაში, როგორც განგვიმარტეს, ჯერ არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში დოკუმენტად არ გვინახავს. საუბარია იმაზე, რომ მეტნაკლებად ჩვენ შეგვეძლება გამოვიყენოთ ის აპრობირებული მოდელები სესხის შეფასების, რომელსაც აქამდე ვიყენებდით, ხოლო სამხმარებლო მიზნობრიობის შემთხვევაში მოგვიწევს ეროვნული ბანკის ამ ახალი ინსტრუქციებით, რომელსაც ჯერ არ ვიცით რა სახე ექნება, ამ ინსტრუქციებით ხელმძღვანელობა. თუმცა აქაც ისევ სეგმენტის სპეციფიკისგან გამომდინარე ძალიან ბევრი ტექნიკური საკითხია გასავლელი, რა შემთხვევაში შეიძლება გაიმიჯნოს სამხმარებლო მიზნობრიობა ბიზნეს მიზნობრიობისგან. იმიტომ რომ პრაქტიკიდან გამომდინარე ხშირად ძალიან რთულდება, რაც მცირეა სესხის ზომა მით უმეტეს
და ასევე რთულდება მისი კონტროლი. ბესო, ორი კითხვა გაერთიანებულად. რო განმარტოთ მაყურებლისთვის, საუბარია ცვლილებებზე, რომელიც შესაძლოა შევიდეს 1 ნოემბერს. და მიკროსაფინანსებებისთვის საუბარია, რომ ამოქმედეს 2019 წლის 1 იანვრიდან. ამაზე მიდის მუშაობა. და მეორე, სტატუსურად ეხლა ამ წუთში არის საუბარი, რომ ჩვენ, ანუ ამ შემთხვევაში თქვენი ინდუსტრია ელის პასუხს ეროვნული ბანკისგან თქვენს მიერ გაგზავნილ ძველ განახლებულ შენიშვნებზე, რომ შედგეს რაიმე ტიპის ახალი კომუნიკაცია ან შეთანხმება არ შეთანხმება. დაახლოებით ეს არის? რა არის, აი აქ რაღაც არის თუ არა გამოკვეთილი რაიმე ფორმით დედლაინები გულისხმობ იმას, რომ ალბათ ოქტომბერს აღარ უნდა გადასცეს ეს შეთანხმება, ანუ სტატუსი უნდა იყოს გარკვეული, რომ ინდუსტრია გადაიწყოს. სწორედ მაგაზე იყო საუბარი, რომ გვთხოვეს, რომ ძალიან დაჩქარებულ რეჟიმში უნდა მოხდეს განხილვა, სადღაც მომდევნო 1 კვირის განმავლობაში ინტენსიურად, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდულები არიან დროში. მომდინარე იქიდან, რომ ჩვენც ვართ შეზღუდულები დროში, რეზუმირებისთვის, რა იქნებოდა ინდუსტრიისთვის საუკეთესო გამოსავალი ასოციაციის პრიზმიდან, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ახლა ერთგვარად ეპილოგურად გამოიყენოთ, ვიდრე ჩვენი მორიგი შეხვედრა დაიგეგმება, მას შემდეგ რაც მივიღებთ ნორმატიული აქტის პროექტის მორიგ ვერსიას. ინდუსტრიისთვის საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა, რომ გავჩერებულიყავით იმ რეგულაციებზე, რაც უკვე ძალაშია და შესულია, არსებული სტატუსი, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ დააზღვევდა იმ ყველა რისკს, თეორიულსაც და პრაქტიკულსაც, რომელიც დგას ეროვნული ბანკის წინაშე და შემდგომ თქვათ ეტაპობრივად კიდე შეიძლებოდა რაღაც ახალი რეგულაციების განხილვა, შემოღება ან გადახედვა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეროვნული ბანკისთვის მიკროსაფინანსოების შემთხვევაში დგას გამოწვევა ის, რომ რაოდენობრივად ძალიან ბევრია და თან როგორც ისინი აპელირებენ, სტანდარტებია ძალიან დაბალი, ბევრ ორგანიზაციაში და ზოგადად საფრთხეს ხედავენ ამაში, თუმცა უკვე არსებული რეგულაციები ძალიან მალე შემცირდება, რაოდენობად უკვე ტენდენცია დაწყებულია, მაგრამ თუ სხვა გამოსავალი არ აქვს და უნდა მივიღოთ ეს დებულება, ჯერ კიდევ არის იმის საშუალება და სივრცე, რომ ისეთნაირად გავაკეთოთ აქცენტები და ისეთ ტექნიკურ ფორმულირებებზე შევჯერდეთ, რომ საერთო მიზანს მივახციოთ და არავინ არ დაზიანდეს. ჯერ არსებობს ეს სივრცე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი კვირაც საერთოდ საკმარისია, მთავარია, აქ ვთქვათ, მეტინდობა გამოხატოს ეროვნულმა ბანკმა ჩვენს სექტორის მიმართ და ვთქვათ დაუჯეროთ ერთმანეთს, რომ ორივე ერთ მიზანს ვემსახურებით და ჩვენს ინტერესშია პირველ რიგში, რომ სექტორი იყოს სტაბილური და განვითარებული. არ ჭირდება განსაკუთრებული ანონსი, რომ ბესო შენგელიას და მის კოლეგებს ხშირად შეხვდებით მომავალში სამ სტუდიაში, არა მხოლოდ ამ მიმდინარე ცხელ თემაზე, არამედ ბევრ სხვა მიმართულებითაც. მანამდე კი მადლობა მას მობრძანებისთვის, იგი დღეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციას წარმოადგენდა და მისი ხელმძღვანელი გახლავთ. დიდი მადლობა ბესო მობრძანებისთვის. ამინდის პროგნოზი, რეკლამა და სულ მალე ლიკა გარდავას რუბრიკა ძალიან საინტერესო ამბით, სტუმრით და პროექტით. მალე დაგიბრუნდებით. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რამდენიმე დასრულებული და 7 მიმდინარე პროექტი ერთდროულად ბაღები, ტერასებზე გამწვანებული სახურავები, კომფორტი, ხარისხი და ერთობლიობა, რომელიც მომხმარებლებისათვის ხელმისაწვდომია. ან კონცეფციით ტერასა ჯგუფმა სერიოზულ პორტფოლს მოუყარა უკვე თავი. თათია ჩარფეჭაძემ რამდენიმე პროექტი ერთად მოინახულა და ჩვენს მოკლე ექსკურსს ჩაგვიტარებს, რის შემდეგაც ძალიან საინტერესო გეგმებზე ლიკა კარდავა და მისი სტუმარი მოგოყვებიან. ცხოვრება ჯანსაღ გარემოში ხარისხიანი მშენებლობითა და დახვეწილი პროექტირებით. ეს სამშენებლო კომპანია ტერასა ჯგუფის მუშაობის სტილია. მიზანი კი ამ ხარისხისა და კომფორტის ყველა მომხმარებლამდე მაქსიმალური ხელმისაწვდომობით მიტანა. ინოვაციური კონცეფციის მქონე კომპანია, რომელიც ყველა ობიექტზე მწვანე სახურავის გაკეთებას მოიაზრებს, ბაზარზე 2 წლის წინ გამოჩნდა. მცირე დროის მიუხედავად მათ უკვე რამდენიმე დასრულებული და თბილისის სხვადასხვა ლოკაციაზე 7 მიმდინარე პროექტი აქვთ. ერთ-ერთი სრულიად გამორჩეული არქიტექტურის მქონე უბანს კომპანია ლისის ტბის მიმდებარე დაშენებს. 5-სართულიანი ევროპული საცხოვრებელი სივრცის მოწყობისთვის ტერასა ჯგუფი მშენებლობაში საერთაშორისო ბაზარზე მოქმედი ისეთი ლიდერი კომპანიების მასალებს იყენებს, როგორებიცაა ბედეგის ბლოკი და რეჰაუს კარფანჯარა. პროექტი მობინადრეებს თეთრი კარკასის კონდიციით და გათბობის მილებით ბარდება. ჩვენ ამაყები ვართ, რომ თანამშრომლობთ ტერასა ჯგუფთან და მონაწილეობას ვიღებთ ამ კომპლექსის მშენებლობაში. ეს ტერიტორია ძალიან კარგია ცხოვრებისთვის. აქ არის სუფთა ჰაერი და ასევე ის არის ახლოს ქალაქთან. რაც შეეხება მშენებლობას
ჩვენ ვიცავთ ხარისხის ყველა კომპონენტს და ამის ყველა შესაბამისი სერტიფიკატები გაგვაჩნია. მე ვფიქრობ, ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე ეკომეგობრული კომპლექსი თბილისში. 2019 წლის პირველ ნახევარში დასრულდება 12 სართულიანი ობიექტის მშენებლობა ავლაბარშიც. ქალაქის ისტორიულ ცენტრში არსებული ულამაზესი ხედების, გამწვანებული სახურავისა და ტერასული ეზოს გარდა, პროექტის მთავარი უპირატესობა გადახდის მოქნილი პირობები და მშენებლობისთვის გამოყენებული ენერგოეფექტური იზობლოკია, რაც კომუნალურ ხარჯებს მნიშვნელოვნად ამცირებს. ტერასა ავლაბარი 2 ბლოკისგან შედგება, რომელიც ექსპლუატაციაში 2019 წლის ბოლომდე შევა. ობიექტის მობინადრეები დაცვის, კონსიერჟისა და დასუფთავების მომსახურებითაც ისარგებლებენ. აღსანიშნავია, რომ პროექტში გათვალისწინებულია მაღალი ხარისხის სამშენებლო მასალები. რაც შეეხება უშუალოდ მშენებლობის პროცესს, თქვენ ახლა ხედავთ, რომ მიმდინარეობს მეოთხე სართულზე რკინაბეტონის კოლონების და კედლების მოწყობის სამუშაოები. რის შემდეგაც დაიწყება მეხუთე სართულის გადახურვის ფილის მოწყობის სამუშაო. ასევე მეორე ბლოკზე ჩვენ დავადემონტაჟეთ ძველი არსებული შენობა, რის შემდეგაც ვიწყებთ ხიმიჯების მოწყობის სამუშაოებს და ქვაბულის ამოღების სამუშაოს. სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო კომპანიამ კიდევ ერთი თაუერის ტიპის 27 სართულიანი კომპლექსის მშენებლობა კარტოზიას 12 ნომერში. ასეთ ბინაზე გათვლილ კორპუსში საცხოვრებელი ბინები მეოთხე სართულიდან დაიწყება. პირველი 3 სართული კი საპარკინგო ზონას და საოფისე ფართებს დაეთმობა. პროექტი მობინადრეებს დასრულებული რემონტით ჩაბარდებათ. ფართები იწყება 40 კვადრატული მეტრიდან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ აღნიშნულ პროექტს ვაბარებთ სრული რემონტით, სადაც გამოყენებული იქნება ევროპული ბრენდის მასალები, როგორიცაა დურავიტი, გროე, ჰიუპე და ასე შემდეგ. პროექტის დასრულების პერიოდია 2021 წლის ივნისი. ჩვენ მომხმარებლებს თავაზობთ გრძელვადიან შიდა უპროცენტო განვადებას, სადაც პირველადი შენატანი არის მხოლოდ 10%. სულ ცოტა ხნის წინ ტერასა ჯგუფმა სამშენებლო სამუშაოები დაიწყო ბათუმშიც. კომპანია ახალი ობიექტების მშენებლობას სამომავლოდ საქართველოს სხვა ქალაქებშიც აპირებს. დილა მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა თათია საკმაოდ ამომწურავი სიუჟეტისთვის. ალბათ ჩვენი მაყურებელი დამეთანხმება იმაში, რომ მწვანე მშენებლობა, ეკომეგობრული მშენებლობა და ასე ვთქვათ, მწვანე კონცეფცია არის ის მთავარი მიმართულება, რომელიც ყველაზე აქტუალურია ჩვენი გარემოსთვის. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ტერასა ჯგუფი ბაზარზე შემოვიდა საკმაოდ საინტერესო კონცეფციით, ეს არის მწვანე არქიტექტურის კონცეფცია. რომლის შესახებაც უფრო დეტალურად თავად ჩემი სტუმარი, ტერასა ჯგუფის კომერციული დირექტორი თაკო გაფრინდაშვილი მოგყვება. თაკო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. თქვენ ბაზარზე შემოხვედით საკმაოდ საინტერესო კონცეფციით, ეს არის მწვანე არქიტექტურის კონცეფცია, ეს არის შენობების მწვანე გადახურვა და ამან არაერთი ჩვენი მაყურებლის და ზოგადად მოქალაქეების ინტერესი მიიპყრო და ეს ბუნებრივიც არის იმ გარემოში, რა გარემოშიც დღეს ვცხოვრობ და სადაც არის ძალიან ბევრი ეკოლოგიური გამოწვევა. რა იყო ინსპირაცია აი ამის და როგორია თქვენი კონცეფცია პროექტების განვითარებასთან მიმართებაში, ეკომეგობრული მიდგომები გავრცელდება თუ არა თქვენს ყველა პროექტებზე? მოგესალმები ლიკა. 2017 წლის დასაწყისში შეიქმნა ჩვენი კომპანია, სახელიც ნაწილობრივ ჩვენ კონცეფციას უკავშირდება, ტერასა ჯგუფი და ძალიან მოკლე დროში, როგორც უკვე აღნიშნეთ, 2 დასრულებული პროექტი გვაქვს და 7 მიმდინარე. საკმაოდ სწრაფად მზარდი კომპანია. აღარ გეწევით იმდენად სწრაფი. ჩვენ თვითონ ძლივს ვეწევით ჩვენ თავს. საქმე მდგომარეობს რაში? ინსპირაცია იყო ზუსტად ის მშენებლობის ბუმი, რაც იყო ქალაქის ცენტრში, უკონტროლო მშენებლობის ბუმი, რომელიც გარკვეულწილად უნდა რაღაცით დაკომპენსირებულიყო. რა თქმა უნდა, ეს სექტორი ვითარდება და ჩვენ ყველანი მივესალმებით ამას. უფრო მეტსაც ვიტყვი, უძრავი ქონება ეს არის ინვესტიციების მოზიდვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნიშა და რა თქმა უნდა განვითარდეს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ ეს განვითარება მოხდეს გაშლის კუთხით და გაფართოების კუთხით, უნდა ათვისებული იქნას
თბილისის შემოგარენი და ქალაქის ცენტრიდან გარკვეულწილად უნდა გადაინაცვლოს მშენებლობებმა თბილისის შემოგარენში. ამ მიზნით გარკვეულწილად ის პროექტები, რომლებიც ჩვენ ქალაქის ცენტრში გვქონდა, რომლის დაწყებასაც გეგმავდით დავაკომპენსირებთ მწვანე სახურავით, შევქმნით დამატებითი გამწვანების ზონა და რაღაც კუთხით ეს იყო ჩვენი სოციალური პასუხისგებლობით გამოწვეული ნაბიჯი. პირველი ჩვენი პროექტი, რა თქმა უნდა, ეს იყო სრულად დაფინანსებული ჩვენ მიერ და არცად არ იყო ეს დამატებითი ღირებულება ასახული. ჩვენს ყველა ახალ პროექტზე გეგმავთ მწვანე სახურავის კონცეფციით წასვლას, თუმცა უკვე რამდენჯერმე ვისაუბრეთ ამ თემაზე. ყველა პროექტში, რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელია, გამომდინარე კონსტრუქციული სირთულიდან და თვითონ პროექტის ტიპიდან, თუმცა სადაც გვაქვს შესაძლებლობა, ყველგან აბსოლუტურად გეგმავთ მწვანე სახურავის პრინციპით წასვლას. ფიქრობ, რომ ჩვენიერი მიმართულებაა და ერთგვარი ტრენდსეტერები ხართ აი ამ კუთხით, იმედი მაქვს, რომ მერიის მხრიდანაც გარკვეული მხარდაჭერები იქნება თქვენთან მიმართებაში და სხვა კომპანიებთან მიმართებაში, რადგან ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ სტრატეგიული მიმართულება დედაქალაქის ეკოსისტემის გაუმჯობესებისთვის და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებისთვის. თაკო, თქვენ როგორც თქვით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტები და ზოგადად განაშენიანება მოხდეს არა კონცენტრირებულად მხოლოდ დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში, არამედ გაშლილად. თქვენი განვითარება, გეოგრაფიული განვითარება რომელ ტერიტორიულ ერთეულებს მოიაზრებს და რა ნიშნით მოხდა აი ამ ერთეულების შერჩევა? თქვენ რაიმე კვლევები ჩაატარეთ თუ ვთქვათ რა იყო მთავარი ვთქვათ სტრატეგია აი ამ ლოკაციების შერჩევის? ლოკაციების შერჩევის პროცესი ჩვენთან შედარებით უფრო გართულებული არის. ჩვენი მიზანი იყო, რომ გაშლილი ყოფილიყავით თბილისის მასშტაბით. ფაქტობრივად მიზანი იყო, რომ ქონოდა მინიმუმ თვითმშენებლობა თბილისის ყველა უბანში. ამჟამად მშენებლობები მიმდინარეობს გლდანის, ვაშლიჯვრის, ვარკეთილის, ავლაბრის, ლისის და საბურთალოს ტერიტორიებზე. ისიც რომ გავდივართ თბილისის ფარგლებს გარეთ. ბათუმში, ამ ეტაპზე ბათუმში და შემდგომ უკვე გეგმავთ კახეთის რეგიონსაც და გეგმავთ სხვადასხვა ქალაქების ათვისებასაც. მიზანი იყო ის, რომ პროდუქტის დივერსიფიკაცია გაგვეკეთებინა, ანუ სამი ტიპის პროდუქტი გვაქვს ახლა, რასაც ვთავაზობთ ჩვენ მომხმარებელს, ეს არის ეკონომ, სტანდარტ და პრემიუმ კლასის პროექტები, რომლებიც განსხვავდება როგორც ფასით, ასევე ლოკაციით და იმ სერვისებით, იმ მომსახურებით და იმ სარემონტო მასალებით, რასაც ჩვენ მომხმარებლებს ვთავაზობთ. თუმცა აღსანიშნავია დასრულებული რემონტი. ზოგ შემთხვევაში ანუ პროდუქტი ძალიან განსხვავებულია, თითოეული პროდუქტი ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება, აბსოლუტურად ყველაფრით. თუმცა აღნიშნავ ერთ გარემოებას, რომ ეს განსხვავება არამც და არამც არ ეხება რკინაბეტონის მონოლითური კარკასის მშენებლობას. ამ სამივე ტიპის პროექტში ეს ნაწილი ზუსტად იდენტურია, ამის შემდგომ ხდება უკვე დივერსიფიკაცია. ეკონომ კლასის პროექტები გარეუბნებში არის ძირითადად. რომელი უბნებია ეს? ეს არის გლდანი და ვარკეთილი. და რა ეტაპზეა იქ მშენებლობა? გლდანშიც და ვარკეთილშიც ორივე პროექტი სრულდება წლის ბოლოს. ამჟამად მიმდინარეობს ფასადის მოპირკეთების სამუშაოები და ჩვენ მომხმარებლებს დეკემბერში უკვე ჩაბარდებათ კუთვნილი ბინა, ამ შემთხვევაში თეთრი კარკასის კონდიციით. პრემიუმ კლასის ორი პროექტი გვაქვს, ეს არის ავლაბარში, ერთ-ერთი და მეორე კარტოზიას ქუჩაზე, ძველ იპოდრომთან. ავლაბრის შემთხვევაში ვაბარებთ მწვანე კარკასით, ხოლო კარტოზიას შემთხვევაში ვაბარებთ დასრულებული რემონტით. ორივე პროექტი ითვალისწინებს მომსახურებას, ექსპლუატაციის შემდგომ მომსახურებას, ეს იქნება დაცვა, დასუფთავება, კონსიერჟი, გაქირავების სერვისი თუ ასე შემდეგ. საფასო, ასე ვთქვათ, სისტემა, ფასადების სისტემა როგორია აი ამ პროექტებში? რამდენად ხელმისაწვდომია ეს ჩვენი მოქალაქეებისთვის? ყველა პროექტი თავისთავად განსხვავებულია. საფასო სისტემა ჩვენ ტრანზაქციების რაოდენობას ძირითადად ვზრდით ხოლმე შესყიდვის პირობის გამარტივებით და ნაკლებად ვეხებით ფასის ცვლილებას, ანუ შემცირებას. მდგომარეობს ეს უფრო კონკრეტულად შეგვიძლია. თავისთავად ფასი, ანუ გვაქვს ძალიან ადეკვატური და კონკურენტუნარიანი ფასი ბაზარზე. არ ვისწრაფით იმისთვის, რომ ვიყოთ IAP პროდუქტი, იმიტომ რომ ეს თავისთავად აისახება ხარისხსაც და ჩვენთვის არის ხელშეუხებელი საკითხი. იმისთვის, რომ მეტმა ადამიანმა შეძლოს ჩვენ პროექტებში უძლევი ქონების შეძენა, ვმუშაობთ ძალიან აქტიურად განვადების სისტემებზე, შიდა უპროცენტო განვადების სისტემებზე. დღეს უკვე ვთავაზობთ მომხმარებლებს 3-დან 5 წლამდე შიდა უპროცენტო განვადებას. გარკვეულწილად ტერასა ჯგუფის ასტარტო წელს
საბანკო პროდუქტით თანამშრომლობდა მყიდველებთან და ტრანზაქციების 70% შეადგენდა საბანკო პროდუქტი. დღესდღეობით დიდი პროპორცია. ძალიან დიდი მაჩვენებელი იყო. დღესდღეობით უკვე 70% 15%-ზე არის ჩამოსული და ძირითადად ჩვენი მომხმარებლები სარგებლობენ თვითონ ტერასა ჯგუფის მიერ შეთავაზებული გრძელვადიანი შიდა განვადებით. ძალიან საინტერესოა. თაკო, იმის გათვალისწინებით, რომ უკვე საკმაოდ მასშტაბური მშენებლობები გაქვთ და მსხვილი მოთამაშე ხართ თქვენი ინოვაციური მიდგომებით და ახლებური ხედვებით და სტანდარტებით, როგორ შეაფასებთ უძრავი ქონების სექტორს დღეს, რა გამოწვევების წინაშე დგას სექტორი და თქვენ როგორ შეცვლით გარემოს, რითი გაუმჯობესებთ და როგორ ხედავთ უახლოეს 3-5 წელიწადს თქვენი კომპანიის რაკურსიდან? უძრავი ქონების სექტორი დღეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორი არის. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ინვესტიციების მოზიდვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნიშაა და გარკვეულწილად ძალიან დიდ ზეგავლენას იქონიებს ეკონომიკაზე, ამიტომ რა თქმა უნდა მოხდეს მისი განვითარება. უკონტროლო მშენებლობებს კიდევ ერთხელ შევეხები, ამ ხრივ ძალიან პოზიტიური ძვრები შეინიშნება დღევანდელი რეგულაციებს თუ გადავხედავთ და იძლევა იმის იმედს, რომ რეალურად ის შეცდომები, რაც იყო დაშვებული 2008-დან 2013 წლის ფარგლებში მომავალში აღარ გამეორდება. რეგულაციები ეტაპობრივად გადაგვიყვანს იმ მიმართულებით, რომ მშენებლობების არეალი გაფართოვდეს, შევინარჩუნოთ იერსახე, უნდა ათვისებულ იქნას აუცილებლად ის დაუსახლებელი ტერიტორიები, აუთვისებელი ტერიტორიები, თუმცა ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ჩარჩოგეგმების ფარგლებში, მისთვის რომ შენარჩუნებული იყოს იერსახე და თვალწინ არ დაგვიდგეს მაგალითად ძველი სპორტის ასახლის ტერიტორია და იგივე შეცდომები არ დაუშვათ ახლაც. დიდი მადლობა თაკო, ესეც საინტერესო ხედვებისთვის, წარმატებას გისურვებთ და ვისურვებ იმას, რომ სწორედ აი ესეთი განვითარება კონდეს ქალაქს და ეს დაშვებული შეცდომები რაღაცნაირად, რა თქმა უნდა, ამას დრო ჭირდება და ამბობენ ურბანისტები, რომ ურბანულ რეგენერაციას 100 წელი მაინც ჭირდება, თუმცა ძალიან ოპტიმისტურად შევხედოთ მომავალს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ. 2 წელსაც არ არის კომპანია. და 7 მიმდინარე პროექტი აქვს დღეს. მთელი ზაფხულის განმავლობაში დავსდოდით ტერასა ჯგუფის არაჩვეულებრივ მესვეურებს საიმისოთ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიგვეღო გამომდინარე იმ პროექტებიდან, რომელიც მათ სტატუსურად უკვე აქვთ აქტიური. თავარი მიზეზი, რის გამოც გაგანი აგვისტოში შევეშვით, იყო ის, რომ კიდევ რამდენიმე ახალ პროექტს მოჰყიდეს ხელი და იმდენად დაკავებულნი იყვნენ, რომ შესაბამის კონტენტს ვერ ვაბავდით თავს. მე თაკო იქნება თუ სხვები ტერასა ჯგუფის არაჩვეულებრივი მესვეურები მინდა წარმატებები უსურვოთ ტერასა ჯგუფზე თქვენ მთელი სეზონის განმავლობაში და მერე ძალიან ბევრს გაიგებთ და საინტერესოს ჩვენ გჭირდება ახალი მოთამაშეები ბაზარზე, მზარდი ბიზნესები და ჩვენ ხოლმე განსხვავებული იდეებით მithumetes ისეთი იდეებით როგორც ამ ჯგუფს აქვს თანაც ძალიან მწვანე და საინტერესო წარმატებები მათ საქმიანი დილას კი ამ მწვანე თემით ვასრულებთ ბედნიერ დღეს გისურვებთ წინ გელოდებათ TV პირველზე დღის ამბები მთავარი პოლიტიკური თემები და სულ მალე გიორგი უკვე ქალების ნარატივით დაგებრუნდება ჩემი კი საქმის კურსის დრო არის და ბედნიერი დღე საინფორმაციო და მალე ვიქნებით უკანა